დილომშვიდობისა დღეს 25 სექტემბერია 4 შაბათი 8 საათი და 30 წუთი და განთიადის სტუდიაში თქვენთვის მომდევნო საათნახების განმავლობაში კახამიქესილი და რუსტენ გეჯაძე ვიმუშავებთ. მოგესალმებით ძვირფასო და ერთგულო ტელემაყურებელებს, ასიამოვნო დღეს გისურვებთ და შევეცდებით, რომ ამაში ჩვენ შევიტანოთ ჩვენი წვლილი, ჩვენი დღევანდელი გადაცემის მეშვეობით და იმ სტუმრებით, რომელსაც მოვიწვევთ და თემებით, რომელიც თქვენთვის შევარჩიეთ. მე გაგაცნობთ ანოს, მოვისმინოთ და შევიტყოთ თუ ვის ხსენიებს დღეს გინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია. დღეს ახალი სტილით 25 სექტემბერს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს წმინდა მღვდელმთავარ გიორგი ჭყონდიდელს, მწიგნობარ თუხუცესს, წმინდა მღვდელმოწამე დოსითეოს თბილელს, წმინდა მღვდელმოწამე ავტონომოს იტალიელ ეპისკოპოსს, წმინდა მოწამე იულიანეს და მასთან 40 მოწამეს, წმინდა მოწამე თეოდორე ალექსანდრიელს, წმინდა მღვდელმოწამე კორნუტის. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, გილოცავთ გიორგი ჭყონდიდელის სენებას, გამორჩეული მღვდელმთავრის და გამორჩეული ქართული წმინდანის და ყველა იმ წმინდანის სენებას, რომელსაც დღეს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია იხსენიებს და რაც შეეხება თემებს და სტუმრებს, თუ რა სიხილავთ და მოისმენთ დღევანდელი ჩვენი განთიადის ეთერში. რამდენიმე წუთში ჩვენი სტუმარი იქნება საპატრიარქო საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელის მოადგილე დეკანოზი გურამ ჭარელაშვილი. ჩვენ ტრადიციულად საპატრიარქოში და საქართველოს ეკლესიაში მიმდინარე ამბებზე ვისაუბრებთ. ისტორიული ქალაქი თბილისი თავისი ღირსშესანიშნაობებით ყოველთვის იყო მრავალი ხელოვანი შთაგონების წყარო. მისი ისტორიით არაერთი მკვლევარი დაინტერესებულა. მათ შორის გახლავთ ისტორიკოსი ჯაბა სამუშიაც, რომელმაც დედაქალაქის შესახებ წიგნი გამოსცა. თუ რას შეიტყობს მკითხველი ახალი ისტორიული ნარკვევიდან, ამას თავად ავტორი გვიამბობს. რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება შოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის დირექტორის მოადგილე ისტორიკოსი ჯაბა სამუშია. ბათუმში დასრულდა საავტორო კინოს საერთაშორისო ფესტივალი. ფესტივალში მონაწილეობას იღებდნენ საფრანგეთში მცხოვრები ქართველი ახალგაზრდა კინოხელოვანები, რომლებიც ჩვენი სტუმრები იქნებიან დღეს, ფილმის რეჟისორი ნიკა კურდაძე და ფილმის პროდიუსერი სერგი კვესელავა. კლასიკური მუსიკის საერთაშორისო ფესტივალი წინანდალში დასრულდა. ჩვენი სტუმრები იქნებიან მევიოლინე ანა ჭანია და ჩელისტი ლიზა რამიშვილი, რომლებიც ფესტივალიდან მიღებულ შთაბეჭდილებებს გაგვიზიარებენ. ასე რომ ვფიქრობ, საინტერესო გადაცემა გელოდებით წინ და უნდა უყუროთ უახლოესი საათნახევრის განმავლობაში დილის გადაცემა განთიადს. თუმცა მანამდე იმისთვის, რომ მზად ვიყოთ დღევანდელი კლიმატური პირობებისთვის, მოვისმინოთ თუ რა ამინს გვირდებიან სინოპტიკოსები და უკვე სტუმრები დაგებრუნდებით ეთერში. დროებით. ძლდება ჩვენი გადაცემა, როგორც გითხარით თავში, ჩვენი სტუმარი გახოთ, პირველი სტუმარი საპატრიარქო საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელის მოადგილე დეკანოზი გურამ ჭარელაშვილი. გილომშვიდობის მამგურა დაგლოცეთ. რამდენადაც ვიცით განახლა, თუმცა არც გაჩერებულა საზაფხულო პერიოდში, მაგრამ აქტიურ ფაზაში შევიდა, ვინაიდან სამუშაო პერიოდი დაიწყო, თქვენი სამსახურის მიერ შეხვედრები საზოგადოებასთან, განხილვების სხვადასხვა თემების, რაც ბუნებრივია, ჩნდება კითხვები საზოგადოებაში და ძალიან კარგი ამ სამსახურის ფუნქციონირება. რამდენად აქტიურ ფაზაში შევიდა ეს თქვენი მუშაობის პროცესი? მართლა არ გაჩერებულა, მივესალმებ პირველ რიგში თქვენ მაყურებელს, გილოცავთ მე მგონი HD ხარისხი გადასვლას, ხო? და მადლობთ. უკეთესი ხარისხი. გავაშკებთ ხოლმე ამერიკაში. შინაარსობრივადაც ყველა მერთად ვეცადოთ რომ რაღაც მაყურებელსაც ესე ვთქვათ HD ხარისხით მივაწოდოთ ჩვენი ვთქვათ ხედვები და სულიერ კონტექსტშისაც HD ხარისხზე გადავიდეთ.
რაც შეეხება ამ სამუშაოს მართლა არ დასრულებულა მთელი ზაფხულის განმავლობაში ახალგაზრდებთან ურთიერთობაში ვიყავით, ჯგუფები შეიქმნა, ესე იგი მათთან კოორდინირების სხვადასხვა სასულიერო პირების ორ-ორკაციანი ჯგუფი და სხვადასხვა ლოკაციებზე, ესე ვთქვათ, სადაც გავიგებდით, რომ ახალგაზრდებს სურვილი აქვს ჩვენთან ურთიერთობისა, მაშინათვე რაღაცა მივდიოდით მათთან ურთიერთობდით და მაქსიმალურად ვეცადეთ ის განწყობები გაგვეგო რა განწყობებიც ამ ბავშვებში, ახალგაზრდებში სუფევდა, რომ მე შემდგომში ჩვენი დაგეგმისთვის, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ პრიორიტეტი გვაქვს ახალგაზრდებთან ურთიერთობა და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ეს განწყობები გაიგო, რომ შემდგომში დაიგეგმო მათთან ურთიერთობაში. საინტერესოა რომ მე რასნაირ ფოტოები, ასე ახალგაზრდა სასულიერო პირები მიდიოდი და ახალგაზრდების საინტერესოა სასულიერო პირი ახალგაზრდაა, ნუ ფიქრობს რომ მათნაირად საზრუნავებენ და ეს ალბათ უფრო კომუნიკაციას უფრო უშუალო ხდება საუბარი. კი, ძალიან კარგი გავლენა ქონდა ამასაც, რომ რაც აღნიშნეთ ახალგაზრდები მაინც სხვანაირად აღიქვავენ და ესე იგი, რაც შეეხება ჩვენ მუშაობას, მე მინდა ერთხელ კიდე აღვნიშნო რა სპეციფიკა, რა საჭიროება იყო ჩვენი სამსახურის, ასე ვთქვათ, ორგანიზებისა შექმნისა. ჩვენ ვიცით, რომ დღევანდელ დღეს რაღაც ინფორმაციული ნაკადი ძალიან დიდია და ძალიან მარტივად რო აუხსნათ ადამიანებს, ალბათ ყველა ხვდება, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იცოდე, რას ფიქრობენ შენზე, რას ამბობენ შენზე ერთის მხრივ, მეორეს მხრივ რაღაცნაირად იცოდე შენ თვითონ რას ამბობ შენ თავზე, იმიტომ რომ ჩვენ ხო არ ვართ ერთი ადამიანი, ჩვენ ვართ ძალიან დიდი ორგანიზმი, რომელიც ფაქტიურად ძალიან შესაძლებელია, რომ სხვადასხვა კუთხით, სხვადასხვა ადგილზე სხვადასხვანაირად ადამიანებმა სასულიერო პირებმა მიაწოდონ თქვათ საზოგადოების სხვადასხვა სეგმენტს თავისი ინფორმაცია, ქადაგება, უბრალოდ განწყობები, ამიტომ ამის ანალიზი, ამის ესე ვთქვათ თვალყურის დევნება ძალიან მნიშვნელოვანი იყო და მესამე ეს არის რას აკეთებ რეალურად ჩვენ ვიცით რომ საზოგადოებაში ძალიან ბევრ ფენაში თუ ვინმეა სოციალურად ესე ვთქვათ აქტიური ეს არის სასულიერო პირი. რომ ჩვენ ვართ საავადმყოფოში, ჩვენ ვართ ციხეში, ჩვენ ვართ სამხედროებთანაც, ჩვენ ვართ, არ ვიცი, შიშიმ პირებთან, ყველგან ვართ. თუმცა აი ამის რაღაცა ერთობლივ რაღაც სისტემაში მოყვანა ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან ეფექტურია საზოგადოებისთვის. ამიტომაც ჩვენი სამსახურის ერთ-ერთი მთავარი მოვალეობა არის, რომ თვალყური ვადევნოთ თუ რა განწყობებია საზოგადოებაში ჩვენს მიმართ. ახლა თქვენ იცით რომ დღეს ისეთი სივრცეა რომ არავინ არ არის შეზღუდული არაფერში და ეს ბრალდებები იქნება, შეიძლება ხანდახან ცილისწამება, ხანდახან ესე ვთქვათ სწორი კრიტიკაც, რაღაცა სამართლიანი კრიტიკაც, ხო, რაღაცა ძალიან ისეთი ნორმალური პროცესია. ამიტომ ჩვენ არ ვართ მოწოდებული რომ რაღაცნაირად აი კონცენტრირებული ვიყოთ თავის მართლებაზე, არამედ პირიქით ჩვენი მთავარი მიზანია რომ ვაკეთოთ საქმე და ეს საქმე მეტნაკლებად დავანახოთ საზოგადოებას ვინაიდან. აი ვიღაც იტყვის შეიძლება რომ რა საჭიროა რომ თქვათ რასაც აკეთებთ მარჯვენა მაშენმა არ იცოდეს მარცხენა რას აკეთებს, ხო? მაგრამ ჩვენ ვიცით რომ დღეს თქვათ სოციალური სივრცე, სადაც ჩვენი ახალგაზრდობა ფაქტიურად აქტიურად ჩართულია, სოციალური სივრცე ძალიან ბევრი რაღაც ხდება, ხო? მაგალითად პრემიერი გადადგა სოციალური სივრცით, ხო ეს? ესაც ესეც ცნობილი ფაქტია. მსოფლიოში ესეა. ხო, ამიტომ აი ახალგაზრდებსაც დავაკვირდით ახლა ბოლოს. ფაქტიურად სოციალურ სივრცეში თუ არ ხარ, ესე იგი რეალურად შეიძლება არც არსებობ მათთვის. ამიტომაც სოციალურ სივრცეში როგორ ჩანხარ, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ნუ ამას ახლა რაღაცა ტექნიკა ჭირდება, არ ვიცი, რაღაცა ლამაზად უნდა გაკეთდეს, რომ ეს არ იყოს რაღაცა ესეთი კარგად მიწოდება, ამიტომ ეს თავისთავად მუშაობას მოითხოვს და აქედან გამომდინარე ეს პროცესი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ვანახოთ ახალგაზრდებს თუნდაც იმ სოციალურ თქვათ ნებისმიერ ფენას, თუმცა ახალგაზრდებს რომ ჩვენ აი რას წარმოვადგენთ, რას ვაკეთებთ, როგორ შეგვიძლია მათ დავეხმაროთ, როგორ შეგვიძლია მათთვის თქვათ რაღაცა სასარგებლო რაღაცები გავაკეთოთ, აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ. მამაგურა, მაპატეთ შეგაწყვეტინეთ, რომელი იქნება თქვენი სამსახურის ძირითადი მიმართულებები? იქნება არა, რომელია? ანუ ძირითადად რა საკითხებზე იმუშავებთ? ალბათ აქ განათლება, ალბათ პირველ რიგში უფრო ზევით იქნება წამოწეული.
ახლა უყურეთ როგორი რაღაცა პირველი ხო თქვით რომ ეს არის ვთქვათ ჩვენ უნდა ვიცოდეთ რა რეალობა ჩვენ შესახებ რა ინფორმაციას ფლობენ არის რაღაცა ბრალდებები თუ არ ვიცი რაღაცა კრიტიკა რომელსაც აუცილებლად ჭირდება რაღაცა პასუხი იმიტომ რომ საზოგადოების რაღაცა ნაწილი როდესაც ამას ან აიგნორებ ან აგვიანებ ყოველთვის რეაგირებს ამიტომაც რაღაცა პასუხის ასე ვთქვათ მომზადებისთვის აუცილებლად იქნება არის სამსახური რომელიც ამას კვალიფიციურად ამზადებს და ხსენს ერთის პრინციპს ძალიან საჭიროა ამაგურო იმიტომ რომ მე რამდენიმე წელია მესმის გამომდინარე იქიდან რომ ამაში მუშაობდა ასე თუ ისე ბევრ ფასორთებს საპატრიარქოსთან სულ იგულისხმება რომ საპატრიარქოს ჩაკეტილი სივრცე ინფორმაცია არ გადის იქიდან ვერაფერს ვერ გაიგებ და თუ ესეა რატო არ გეუბნებია რატო არ ცხადდება ამიტომ რა თქვენ ბრძანეთ ეს არის აუცილებელი რომ იყოს ღიაობა და მე სულაც ვიცი რომ არაფერი დასამალი არ არის და არავინ არაფერს არ მალავს და ჩაკეტილი სივრცე ცოტა მითი იყო და ეს სამსახური ალბათ ამას დაეხმარება საზოგადოებაში რომ ვისაც კითხვა რამე აინტერესებს მარტივად შეუძლია იკითხოს გაიგოს გასცეთ პასუხი არ თქვენი კითხვა დამავიწყდეს, ამიტომ აი კახას კითხვას განვრცობდა მე დაუბრუნდებ თავარი რა არის მიმართულება. თავარი მიმართულება დავიმახსოვროთ ასე ვთქვათ. დავასეიროთ პრიორიტეტი და აი რაც შეეხება ამას ხო აი ჩვენ ხშირად გთხოვენ რომ საპატრიარქო იყოს აი როგორც პოლიტიკურად სწრაფი და რაღაცა ეს რეაგირებდეს და რეალურად ეკლესია არის უფრო როგორ თქვა დიდი ორგანიზმი რომელშიც გადაწყვეტილებები ესე რაღაცა მინისტრი მიიღებს გადაწყვეტილებას ან ემოციურად ან კონკრეტული მიმართულების ხელმძღვანელი ესე არ ხდება იმიტომ რომ იქ ძალიან ბევრი ასპექტია გათვალისწინებული იქ არის ნახეთ წარმოიდგინეთ საპატრიარქო როგორი სტრუქტურა ხო რა თქმა უნდა უწმინდესი რომელიც თქვათ რაღაცა ასე ვთქვათ წარმართავს პოლიტიკას ხო ეპისკოპოსები ხო იქ არის ადმინისტრაცია რომელიც კონკრეტულად რაღაცა სპეციალიზაციის კუთხით ამზადებს რაღაცა წერილს იმო მაგალითად საგარეო კუთხით თქვათ თავის სამსახური აქვს თქვათ რაღაცა ახალგაზრდობასთან იურიდიულ კონტექსტში. ამიტომ ამას სჭირდება საკმაოდ როგორ ვთქვათ დიდი კოორდინაცია. თან ამასთან ერთად იქ არის ეს არის მთავარი პრიორიტეტი რა არის რომ ეკლესია არ უნდა გახდეს მხარე. ამიტომ ამის ლავირებაში მაინც სასაყვედურო ხვდებით, თუმცა ჯობს რომ რაღაცნაირად ის პოლიტიკა რაღაც არა რა ქვია სახელმწიფოებრივი მართლა რაღაც ისეთი აქტიურ ფაზაში დაბაჩქარა და პოლიტიკურად მომგებიანი გაჟღერდეს. არამედ იმ საზოგადოების იმ ფენაზე ან კონკრეტულ ფოკუს ჯგუფზე გათვლილი, რომელსაც გული არ უნდა ეტკინოს და რომლისათვისაც სწორად უნდა იყოს ეს გზავნილი მიტანილი. შეიძლება იყოს რაღაც მომენტში ეს უმცირესობა ეს ჯგუფი. შეიძლება პირიქით უმრავლესობა. ამიტომაც ამას ესე ვთქვათ მოქნილად და სწრაფად რო არაკეთებს ეს ბუნებრივი პროცესია რა ამაში ვერ იქნება ეკლესია რაღაც პოლიტიკურად ეს სკრაპი და ესეთი აი რაღაც როგორ ვთქვა პოლიტიკურად გათვლილ მეებს პასუხებს თუად მოამზადებს. რაც შეეხება მთავარი მიმართულების, ხა მიმართულებები ჩვენთან ფაქტურად ყველა მიმართულებით ვცდილობთ რომ ესე ვთქვათ მიუწვდეთ საზოგადოების ყველა ფენას. ეს იქნება სოციალურად დაუცველი ფენა, შიშუმი პირი, პატიმარი და ასე შემდეგ. როგორც თქვი, სასულიერო პირები თითქმის ყველა სეგმენტში ჩვენ ვეხმარებით და ასე ვთქვათ პირადი კონტაქტი აქვს. თუმცა ჩვენ გვინდა რომ ეს იყოს ორგანიზებული კუთხით. ჩვენ ამის აი მაგალითად ახალგაზრდებთან ურთიერთობაში ჩვენ ვცდილობთ რომ შევქმნათ სასულიერო პირებისგან დაკომპლექტებული ერთი ჯგუფი, რომელიც კონკრეტულად გაივლის რაღაცა ერთგვარ მეცადინეობას ტრეინინგს, რომელიც თქვათ თანამედროვე ახალგაზრდის ფსიქოტიპს შეისწავლის, კონკრეტულად საზოგადოებასთან ურთიერთობის რაღაც ტექნიკას შეისწავლის. ანუ ამ ფაქტურად მის სამღვდელო თვისებებს დახვეწავს უკვე საერო აი ამ თანამედროვე ურთიერთობისათვის საჭირო თვისებებს მიუმატებს. თან ეს ჯგუფი არ არის რაღაცა ერთი რაღაცა ერთხელ დაკომპლექტება და მორჩა არა. მუდმივი როტაცია და სურველები და სულ რო იყვნენ სანთლით ვეძებთ რომ და ძალიან ბევრი მსურველია და აი გადამზადებას გავდივართ და მაქსიმუმად ვთქვით რომ ეს ჯგუფი იყოს ძალიან მოქნილი და ყველა სოციალურ ფენაზე გათვლილი. ახალგაზრდებთან ვთქვათ რაღაცა კონკრეტული ხო კვალიფიციური მიმართულებით ვთქვათ იქ შიშუმ პირებთან, სამხედროებთან და ასე შემდეგ. აი ამიტომ მიმართულება ახლა რა თქმა უნდა ჩვენი პრიორიტეტი ახალგაზრდობაა. მაგრამ მე წუნეთ რომ ვცდილობთ რაღაც ერთგვარი სისტემა გავაკეთოთ, რომელიც სოციალურ ყველა ფენას შეეხება, ყველა ადამიანთან მივა. და მე ვფიქრობ ესეთ რაღაცას და ხშირად საუბრობთ, რომ თავარი მაინც ადმინისტრაციის, ეკლესიის ადმინისტრაციის ფუნქცია, არ ვიცი რა დავარქვა, თუმცა ეს შეიძლება ვიყოთ ჩვენ ვიღაცისთვის ომბუდსმენი, ვიღაცისთვის ადვოკატი, ვიღაცისთვის შუამდგომელი, ვიღაცისთვის არ ვიცი უბრალოდ გვერდში და ნუგეშის მიმცემელი. მიუხედავად იმისა,
თქვათ რა წამსისა ის ადამიანი. აი, როდესაც ადამიანს ხელს გაუწვდი და აყენებ, რაშიც მას ჭირდება დახმარება. აი, მე ბუნებრივად ის მოდის შენთან და რა თქმა უნდა, ეს არის მეორე ნაბიჯი, რომ მისი სულიერი ცხოვრება, მისი ქრისტიანული წამსი და ასე შემდეგ. თუმცა ჯერ როდესაც ადამიანს ჭირდება, უბრალოდ ფეხზე აყენება, რაღაცა გვერდში დგომა, აი ჩვენი მიზანია, რომ თუ ვინმე სჭირდება ამის, ასე ვთქვათ, გვერდში დგომა, მაქსიმალურად მივწვდეთ. ამიტომ ჩვენი პრიორიტეტი პირველი არის, რომ მივიდეთ ადამიანთან, მოვეხმაროთ და ვიცოდეთ რა ჭირდება და იმ საჭიროებაში. პრიორიტეტი არის ადამიანი. ადამიანი, ხო, აი ესე უფრო სწორი იქნება, თუმცა დროთა განმავლობაში სხვადასხვა მიმართულებით გავაქტიურდებით. ეს ვფიქრობ. მამა გურამ რამდენადაც ვიცი, ასევე განიხილეთ ამ საკითხიც იყო საუბარი და გრძელდება სკოლებში რელიგიის სწავლების და მათ შორის უცხო ქვეყნების მაგალითის გადმოღება, რამდენად შეიძლება იყოს ეს მორგებული საქართველოს მოდელზე. ამ კუთხით რა ხდება, რა სიახლეებია? ეხლა ვფიქრობთ, შეხვედრები მიმდინარეობს და ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ბავშვებიდან არის ძალიან დიდი მზაობა და მშობლებიდან არის ძალიან დიდი მზაობა. უბრალოდ იქ არის ისეთი სისტემა, დირექტორი, თუ არ ვცნობ, სამეთვალყურეო საბჭო, რომელიც წყვეტენ, თქვათ, შევიდეს თუ არა კონკრეტული სასულიერო პირი კონკრეტულ საგანზე. თუმცა ჩვენ ვიცით, რომ სახელმწიფოსთან ურთიერთობაში, ნუ ეხლა გვაქვს კონსტიტუციური შეთანხმება, რომელიც სამწუხაროდ ჯერ ესე ვთქვათ, არ მოქმედებს აქტიურ ფაზაში, თუმცა არის რაღაცა მუხლები, მაგალითად, სახელმწიფოს აღიარებული აქვს ჩვენი საეკლესიო დღესასწაულები. მაგალითად, 10 საეკლესიო დღესასწაული, ჩვენ ვიცით, რომ სახელმწიფოს მიერ არის გამოცხადებული უქმად, ანუ დასვენების დღე. ჩვენ თვლით და ვფიქრობთ, რომ მაქსიმალური უფლება გვაქვს ჩვენ დღე, რომელიც სახელმწიფომ აღიარა, ამ დღის შესახებ ინფორმაცია მივაწოდოთ ჩვენ. რატოა დასვენების დღე? მინიმუმ იცოდეს ბავშვმა რატოა დასვენების დღე. აქ ვფიქრობ, თავარი პრიორიტეტი ეს უნდა იყოს, რომ მაქსიმალურად გამჭირვალეთ, ანუ აი თუნდაც ორფურცლიანი ბროშურა, რომელიც კონკრეტულად განსაზღვრავს, რომ აი ჩვენ რო შევალთ ამ ბავშვს, აი ამ თემატიკაზე ვესაუბრებით. შევა ბავშვთან, აი ესა და ეს სასულიერო პირი, რომლის სრული, თქო, შობელს სრულად აქვს უფლება გაეცნოს ამ სასულიერო პირის ბიოგრაფიას, წარმომავლობას, განათლებას და ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანია ასევე გარემო. ახლა ჩვენ წინა შეხვედრაზე მე უფესთან საუბრობდით, რომ ბავშვებს რაღაცა სკოლასთან მიმართებაში მაინც აქვს რაღაცა ჩაკეტილი სივრცის მომენტი და ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თუ კი სასულიერო პირის შესვლის მერე, აი რომ შევა სასულიერო პირი ამ კონკრეტული განმარტების მიზნით გამოიყვანოს ამ სივრციდან. მაგალითად, იქვე შეიძლება რაღაცა მუზეუმი იყოს, არ ვიცი, რაღაცა საგამოფენო დარბაზი, შეიძლება რაღაცა სკვერი, შეიძლება, არ ვიცი, იქვე შეიძლება საკონფერენციო დარბაზი, ბიბლიოთეკა, ანუ რაღაცნაირად მღვდელთან შეხებაში ბავშვმა იგრძნოს, რომ იმ სივრციდან გამოდის და რაღაცა სხვა სივრცეში გადადის და ძალიან ვფიქრობ, ძალიან ეფექტური იქნება თუ ეს პროექტი განხორციელდა. მაგრამ აქ მაპატეუცებ ჩაგეკითხებით. აქ იგულისხმება მხოლოდ ქრისტიანული, ანუ მართლმადიდებლური რელიგიის სწავლება თუ ყველა რელიგიების სწავლება, იმიტომ რომ ხშირად ერთმანეთში ერევათ ხოლმე. იცით რა, რელიგიის ისტორიაზე როცა საუბრობთ ყველა რელიგიის ისტორიაზე თუ მხოლოდ ეხლა არ არის საუბარი ამ კონტექსტში რელიგიის ისტორია იქნება ეს, კატეხიზმო იქნება თუ რა ამაზე მიდის მსჯელობა. თუმცა ჩვენ საუბრობთ ამ შემთხვევაში კონკრეტულ პროექტზე, რომელიც იქნება პირადად აი იმ დღესასწაულების განმარტება და არც მეტი და არც ნაკლები. ესმით, ჩვენ ზუსტად უნდა უთხრათ მშობლებს, რომ აი ეს გვინდა რომ აუხსნათ ბავშვებს, იქნებიან მშობლები, ვისაც მოუნდებათ ალბათ, რომ მათ ბავშვებმა იცოდნენ კონკრეტულ სასულიერო პირთან კონდეთ შეხება, მისცემს ეს ურთიერთობა, გადაწყვიტონ მისცემს ეს ურთიერთობა რამეს სასარგებლოს თუ არ მისცემს და ამის მიხედვით. ამიტომ ამ ეტაპისთვის ეს საკითხი არის განხილვის პროცესში, სახელმძღვანელოს დახვეწება პროგრამა. ხო, თუმცა აი ეს პროექტი მე რაც გითხარით, ვფიქრობ ძალიან ესეთი პერსპექტიული და ადვილად მისაღწევია ამ ეტაპისთვის. მამოგორომ ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა ქვეყანაში და მათ შორის ბუნებრივი ეკლესიაში, იმიტომ რომ მაჯისცემა ეკლესიის და ქვეყნის ერთია თავისთავად სადგევა, ეს არის ნარკოდამოკიდებულება და თამაშდამოკიდებულება და ამ კუთხითაც საქართველოს ეკლესიაში და საპატრიარქოში არაერთი შეხვედრაა და განხილვა ფსიქოლოგებთან, სპეციალისტებთან, რა ხდება ამ მიმართულებით. აი ძალიან კარგი ფაქტი მოხდა ახლა ამ ბოლო დროს, ბოლო ხანებში მამა ანდრია ჩვენი სამსახურის ხელმძღვანელი მიიწვიეს ერთ-ერთ გადაცემაში საზოგადოებრივმა უწყებელთა, სადაც საკმაოდ კარგი ფორმატი იყო შემუშავებული, ახლა ძირითადად შოუში თუ არ ვიცი გადაცემებში, ხშირად არ არის ხოლმე გამოთქმის საშუალება ბოლომდე. და იქ რაღაცა ისეთი ფოკუს ჯგუფი იყო, ანუ სხვადასხვა კუთხით განიხილეს ეს საკითხი და საკმაოდ კარგად რეზონანსის გამოიწვია საზოგადოებაში, დიდი ინტერესი და ყველაზე კარგი რა მოხდა, რომ ამ შეხვედრის მერე იმ შეხვედრის
გააზრის მერე ზუსტადაც იმ საზოგადოების იმ ნაწილთან, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაციები იყვნენ, კონკრეტულად სხვათა შორის ახალგაზრდა ადამიანები, ერთი არის პრევენციის ჯგუფია, ესე იგი აზარტული თამაშების შესწავლისა და პრევენციისა და ლუდომანიის შესწავლის ორგანიზაციაა. მეორე არის უკვე ესე გამოსავალი ქვია ესეთი ორგანიზაცია, რომელიც უკვე დაზარალებულ ადამიანებს ეხმარება, ახალგაზრდა ხალხია სხვათა შორის კომუნიკაციაზე გავედით და ერთობლივად ვცდილობთ, რომ ეხლა რაღაცა საკანონმდებლო დონეზე, აქტიურობების დონეზე, ანუ ჩვენ ვცდილობთ, რომ ჩვენი ხმა, ჩვენი სახელმწიფოსთან ურთიერთობის რესურსი, არ ვიცი, ადმინისტრაციული რესურსი მაქსიმალურად ერთობლივად მოვიზიდოთ, რაღაცა ერთი კონცეფცია შევქმნათ, რაღაცა მიმართულებითაც წავიდეთ, რომ რაღაცა ეფექტური ნაბიჯები გადაგვიათ. იმიტომ რეალურად აი ხლა რაც თქვით ამ ხალხმა ჩაატარა კვლევა და აღმოჩნდა რომ ესე იგი თუ არ ვწდები არ მინდა შემეშალოს თუმცა ესე იგი 15-დან 21 წლის ასაკამდე ბავშვებიდან ჩატარდა ეს კვლევა სადაც 48% 50%-მდე დამოკიდებული არის ამ აზარტული თამაშების ონლაინ აზარტულ თამაშებზე გესმით და ეს სივრცე არის იმდენად დაუცველი რომ ეს ბიჭი ყვებოდა რომ 5 წლის ბავშვის ჩემს საკუთარი შვილის მეშვეობით რა თქმა უნდა ამ კაცმა გააკეთა დავრეგისტრირდიო ერთ-ერთ ონლაინ რაღაცა ჯგუფში როგორ ხდება ზუსტად არ ვიცი ერთი ღილაკის დაჭერა ტყუილი მხოლოდ ერთი ვთქვი როდესაც დავაჭირეო რომ 18 წლის ანუ რაღაც შეზღუდვის იქით თუ არ ასაკით და ისაც იმ ბავშვი ეძლო ეს გაიკეთებინა თავისუფლად მაქსიმალურად რო იტყვა აი საერთოდ დაუცველია ეს სფერო აი კონკრეტულად მაგალითად ამ თემატიკამ გამოიწვია ის რომ ჩვენ რაღაცნაირად ერთად არიან კიდე მე სხვა ორგანიზაციები რომლებიც საკანონმდებლო დონეზე დაგვეხმარნენ ეს არის თუ არ ვთქვი დედები აზარტული თამაშების წინააღმდეგ და კიდე რამოდენიმე ასე იგი არასამთავრობო ორგანიზაცია რომელიც ამას იკვლევს ამ თემას და მაქსიმალურად ცდილობს რომ ამ თემის რაღაცა წინ წაწევა და რაღაცა დახვეწა კანონმდებლობაში რაღაც ცვლილებების შეტანა განახორციელოს ჩვენ ყოველთვის ვეცდებით რომ მათი ფარი ვიყოთ გამოვადგეთ არ ვიცი გავაერთიანოთ და სახელმწიფოსთვის ჩვენი საზოგადოებისთვის ახალგაზრდებისთვის სასიკეთო ცვლილებები დავაყენოთ რაც შეგვიძლია ესე ვთქვათ რასაც გვაძლევს ჩვენ კანონი რასაც გვაძლევს რა უფლებებსაც გვაძლევს ამ კუთხით საინტერესოა და ბოლოს ერთი რამე ნაკითხოთ მამოგურამ თქვენ ბრძანეთ აქ რომ აი როცა გახსენეთ პასუხი ეკლესიის და ჩამოთვალეთ ბავშვებს ხო იერარქების ამსახურები კიდე ერთხელ მე მკითხოთ ეს შეკითხვა და მაყურებლისთვის ბუნებრივია მიმართულებებში ბუნებრივია ძირითადად მიმართულებებში რამდენად არის ჩართული საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი მე რა თქმა უნდა პასუხი ამაზე ვიცი მაგრამ ხშირად გვესმის ხოლმე ჩვენ ხან სოციალურ ქსელებში ხან სხვა გადაცემებში რომ თითქოს პატრიარქი არ არის საქმის კურსში რა ხდება სხვები იღებენ გაწყვეტილებას როგორია რეალობა აი სწორად გამიგეთ მე პირველად რომ პირველი შეხვედრა რო იყო მე ხა უწმინდესთან ისეთი ხშირი შეხება არ მქონია ადრე და პირველი ესე ჯგუფი რო შეიქმნა რაღაც მომენტში უცებ მე უფეში გითხრა რომ აი უწმინდეს უნდა თქვენი ნახვა და აბა რა გააკეთეთ ეხა რა იმუშავეთ ისე დავიბენი უცებ რა უნდა მეთქვა როგორ უნდა მეთქვა და პირველივე კითხვა უწმინდესის მაგალითად იმდენად ჩემთვის ესე იგი აი როგორ თქვა სწორი ზუსტად ის მიმართულება გამოკვეთა რა მიმართულებას ფაქტორად ჩვენ ამ სამუშაოს კონტექსტში გამოიკვეთა რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ახალგაზრდებთან ურთიერთობას და ეს ფაქტიურად უნდა მაქსიმალურად იმუშაოთ რომ ეს ურთიერთობა გაღრმავდეს და რაღაცა წვეტა არ უნდა მოხდეს ახალგაზრდებთან ურთიერთობაში მეორე იყო რამაც გამაკვირვა რომ სასულიერო პირები რომლებიც აი მაგალითად ახალგაზრდებთან კარგი იქნება ახალგაზრდა სასულიერო პირები თუ მივიდოდნენ და აი მაქსიმალურად ეცადეთ სხვადასხვა ტაძრებში რომ ჩაერთონ ეს ახალგაზრდა სასულიერო პირები ამ კონტექსტში თუ შესაბამისი განათლება აქვს და შესაბამისი გამოცდილება და აი ძალიან ბევრი ესაუბრეთ იმ სასულიერო პირებს რომლებსაც ძველი გამოცდილება აქვს ანუ უკვე ვთქვათ აი ისეთი ნიუანსები იყო გათვალისწინებული მის საუბარში რომ მე ფაქტიურად ჩვენს მაგივრად თქვა ფაქტიურად რაც უნდა გაგვეკეთებინა. ანუ ეს ხშირი ბუნებრივია პატრიარქთან ყველა იდეა, ყველა მიმართულება თან ხდება და ის მით საზოგადოებაში ასე ვთქვათ მიზანი მიმართული თითქოს კათოლიკოს პატრიარქის საქმის გულში არ არის და სხვები მართავენ ეს რა თქმა უნდა არის მიზანი მიმართული რაღაცა ხალხისთვის პროვოკაცია. ხო, მე იცით რას ვფიქრობ, რომ საქმემა შენმან წარმოგაჩინოთ შენ და უწმინდესმა იმხელა ეპოქა მოიტანა დღემდე და დღეს ფაქტურად რაღაცნაირად ვცდილობს, რომ ზუსტად კიდე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, რომ ძალიან ხშირად შეხვდითო მეცნიერებსო. თან ახალგაზრდა მეცნიერებსო, იმიტომ რომ არის კიდე რაღაცა თემები, რომელიც რაღაცა ახალგაზრდური კუთხით დანახვას საჭიროებს.
და ამიტომ არ ვიცი ახლა მე პირადად ახლა მაგის მტკიცება რომ აი უწმინდესია ეს ერევა არ მიმაჩნია სწორად და ვისაც უნდა ვისაც თვალნი აქვს დაიჯეროს ვისაც არ დაინახოს. მამა გურამ თქვენ ძალიან საინტერესო აქცენტი გააკეთეთ რომ განურჩევლად ეროვნებისას სქესისა და მრწამსისა ნებისმიერ ადამიანს ეხმარებით და შემდეგ იწყება უკვე ხო ძალიან საინტერესოა და კარგი ანუ როგორ იწყებთ ახალგაზრდებთან ურთიერთობას პირველი ნაბიჯები როგორია პირველი შეხვედრა როგორია ძალიან საინტერესოა თავიდან ცოტა შეშინებულები ვიყავით იმიტომ რომ რაღაცა თავიდან პირველად რომ ჩავდით ბანაკში რაღაცა ერთგვარი ცოტა აგრესია წამოვიდა რომ არა ხა ამათ რა უნდა თაკაც არ გვასვენებენ რაღაც ესეთი სახეებიც იყო ნამდვილად გიპებით ხო არ ჩახვდით არა მასყად შორს მარშრუტკით და მათთან ერთად დავდივარ და მათთან ერთად სადილო ნუ რაღაც ძალიან უშუალო კომუნიკაცია გვაქვს და საქმე რა იყო ცით აი პირველი შეხვედრა იყო ცოტა ისეთი რომ მეც ესე ვთქვათ არ ვიცი რაღაცა ძალვა გამიშთა რომ აი მე ხო არ სწორია თუ არა ეს და მაგრამ ჩვენ რა გადავლახეთ იცი ჩვენ აი მივედით და არ მოგვერიდა რომ მათთან ერთად ბალახზე დავжда მივედით და ველაპარაკეთ მათნაირად ვიყავით აი მათნაირად ხო აი რაღაცა შევეხეთ შეგვეხნენ რაღაცა ჩვეულებრივი ვართ რაღაცა არ ვართ ზევიდან და აი ბოლო შეხვედრაზე დავაკვირდი რამოდენიმე ესე იგი ახალგაზრდას. აი პირველ დღეს რო გითხარით რომ რაღაც ესე შემოხდეს, მეორე ბოლო დღეს უკვე 9 ჯერ ვიყავით ჩასულები. ფაქტურად სხვადასხვა ლოკაციაზე, ახალციხეში, ესე ხო ახალქალაქში, ქვემო ჭალაში, ეს იყო მარნეული, კასპის მუნიციპალიტეტი, ქვიშხეთის მუნიციპალიტეტი. დაახლოებით 1500 ბავშვამდე გავიარეთ. და ის ბავშვები ბოლოს ჩაგვეხუტენ Facebook-ები მოგვეცით თუ გაქვთ რაღაცა რომ გავცვალეთ ერთმანეთთან კონტაქტი და სხვა შორის გუშინ წანისობა იყო და იქ ვიყავი და ერთი გოგო გამოიკანა ჩამეხუტა მამაო თქვენი ბანაკში გაგიცანით და იცით რა ძალიან კარგი რეზონანსი მოყვა და მათ იგრძნეს რომ და სხვა შორის ის ხელმძღვანელების მეუბნებოდნენ რომ აი თქვენ რო წახვედითო ყველამ მოიკითხაო თავის მამაო თავის სასულიერო პირი რომელთანაც ურთიერთობა ქონდა არის კიდე ესეთი ორგანიზაცია ინიციატორი რომელთანაც საკმაოდ მან გამოხატა ჩვენთან ურთიერთობის სრული ანუ იმ ტალღამ ჩვენ რომ მივედით გამოიწვია ასე ვთქვათ კარგი რეაქცია და სხვა საზოგადოებრივი აქტიური ასე ვთქვათ არასამთავრობო ორგანიზაციები იქნება თუ ახალგაზრდული გაერთიანებები ფაქტიურად ჩვენთან ერთად ცდილობენ რომ ითანამშრომლონ და ჩვენი შეხება იყოს ეს უკვე ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯი. ხო და ფიქრობ რომ ძალიან კარგი იქნება. ახლა ჩვენ ვაპირებთ რომ Facebook გვერდი გვექნება საზოგადოებასთან ურთიერთობის, ასევე საპატრიარქოს უწყებას ექნება თავისი ელექტრონული ვერსია და Facebook გვერდი და გვინდა რომ ეს გვერდები იყოს დატვირთული მაქსიმალურად. აქტივობები გვაქვს საკმაოდ ბევრი რომელიც აქ განთავსდება ამ გვერდზე. და გვინდა რომ კიდევ ერთხელ გავიმეორო საქმე მან ჩვენმან წარმოგვაჩინოს. ბევრი ამბობს რაღაცა ბრალს ვდებენ, რაღაცას არ ვიცი ციუს წამობენ. არ არის თავარი რომ ეხლა ჩვენ ვიმართლოთ თავი. ჩვენ უნდა ვაკეთოთ საქმე და საქმე იმდენია გასაკეთებელი რომ აი ახლა ჩვენ ბოლო პერიოდში ვეცადეთ რომ გამოგვეყო მიმართულებები, რა მიმართულებებით უნდა დავიწყოთ მოძრაობა. სასულიერო პირების მიმართაც როგორ იყვნენ, კარიღია გვაქვს რომ მაქსიმალურად ჩაერთოს ყველა ამ სისტემის სამუშაობას, ჩვენ არა გვაქვს ესე რაღაცა ის ჩვენი ეს არ არის და საზოგადოების მიმართაც მაქსიმალურად ღია გვაქვს რომ ეს ამ სამსახურმა ფაქტურად ყველა საზოგადოების ყველა ფინანსებს და ეს დავამატებ რომ ბავშვებს ვეუბნებოდით რას გამახსენდა რომ ჩვენ მნიშვნელობა არ აქვს თქვენ აქ რომელი სარწმუნოების ზიხართ. ჩვენ გვაქვს ერთი ინტერესი. ეს ინტერესი არის ერთი სახლი, სადაც ჩვენ ცხოვრობთ, ანუ საზოგადოება, სადაც ჩვენ საქმიანობთ, ცხოვრობთ, უნთქავთ. აი ამ საზოგადოების სივრცის გაჯანსაღება, სულიერათაც და ხორციელათაც არის ჩვენი მიზანი. და ჩვენ ვეცდებით რომ ამ მიზანს მივახციოთ. დიდი მადლობა მამაგო რომ შეგახსენებთ გვესაუბრებოდა საქართველოს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელის მოადგილე დეკანოზი გურამ ჭარიალაშვილი. ერთსულოვნების ეთერში კი 900-იანი ლოცვის დრო მოახლოვდა და გველოდეთ მალე დაგებრუნდებით. ამოუჩვენო
რომელი ხარ ცათაშინა, წმინდა იყავ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავ ნება შენი, ვით არცა ცათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, პური ჩვენი არსობისა, მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვით არცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა, და ნუ შემიყანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან, რამე თუ შენი არს სუფევა, ძალი და დიდება, მამისა, დაძისა და წმინდისა სულისა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მიწყალემე ღმერთო, დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოებაი ჩემი. უფროს განბანემე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოებაი ჩემი მე უწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგწოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ. რათა განმართლდე სიტყვათაგან შენთა და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესერა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემა. რამე თუ ესერა ჭეშმარიტება შეიყვარე, უჩინონი და დაფარონი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მასხურო მე უსუბითა და განწმინდე მე. განბანო მე და უფროს თოვლისა განსპეტაკნე. მასმინო მე გალობაი და სიხარული და იხარებდნენ ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაი ჩემნი ახოცე. გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეცმე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა. უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთუმცა გენება, მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აქთნდეს. მსხვერპლი ღმრთისა არს, სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოს. კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი. მაშინ გთნდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი. მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და. ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა, რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. Svinda
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში დილომშვიდობისა ყველას, ვინც ახლა შემოგვერთა. ძალიან საინტერესო თემით და სტუმრით დაგიბრუნდით. გამოიცა ახალი წიგნი ძველი თბილისის შესახებ. წიგნის ავტორი, ისტორიკოსი, შოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის დირექტორის მოადგილე ბატონი ჯაბა სამუშია გახლავთ ჩვენი სტუმარი და დილომშვიდობისა. დიდი მადლობა რომ ჩვენთან გამონახეთ ჩვენთვის დრო. ძველი თბილისის ისტორია ჩვენთვის იწყება ვახტანგ გორგასლით. თუმცა მას უფრო ძველი ისტორია აქვს ვიდრე აღმოჩენილი აბანოები. საიდან იწყება? პირველად სათუხდებით პირველ კონტურებს, გეოგრაფიულ კონტურებს თბილისის შესახებ. უპირველესად დიდი მადლობა თქვენს გადაცემას, რომელიც ყოველთვის იჩენს ხოლმე ინტერესს ასეთი გამოცემების მიმართ. მე დასაწყისში 2 სიტყვით გეტყვით, რომ ეს წიგნი გამოიცა კორნე კეკელძეს სახელობის ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ეგიდის ქვეშ. იქ საკმაოდ საინტერესო პროექტი მიმდინარეობს, სამეცნიერო პოპულარული ნარკვევების სერია და ეს მე-10 სერია და მე მინდა ბატონ ზაზა აბაშიძეს, უშუალოდ ამ წიგნის რედაქტორს ლანა გძელიშვილს მადლობა ამოვახსენო იმ შრომისათვის, რაც არის გაწეული. რაც შეეხება თქვენს შეკითხვას, ძველი თბილისის ისტორია, რა თქმა უნდა, ეს ქვეცნობიერს იზის თითოეულ ქართულს, რომ ვახტანგ გორგასლის სახელთანაა დაკავშირებული, თბილისის წყლებთან, რომელიც იქ არის, ის ლეგენდა, რომელიც ლეგენდაც არ ვიცი, მე მგონია, ყველაზე პოპულარული ლეგენდაა საქართველოში, თუ როგორ ნადირობდა დიდი მეფე, მაგრამ არქეოლოგიური გათხრები, რა თქმა უნდა, სრულიად განსხვავებულ ცნობებს გვაწვდის. თბილისის ათვისება, ინტენსიური ათვისება უკვე იწყება ბრინჯაოს ხანიდან. მანამდეც არის აქ ნასახლარები, თუმცა აი ბრინჯაოს ხანიდან ფაქტობრივად საკმაოდ თბილისის მთელ ტერიტორიაზე, დღევანდელი თბილისი რომ ავიღოთ, არა მარტო ძველი თბილისი, არამედ მთლიანი დღევანდელი თბილისი, დაწყებული დიღომიდან დამთავრებული სამგორის რაიონამდე, მთლიანად არის, ასე ვთქვათ, ნასახლარებით სავსე და ამაზე არქეოლოგიური, არაერთი არქეოლოგიური გათხრა უშუალოდ მეტყველებს. რაც შეეხება თვითონ საკუთრივ ქალაქის ტერიტორიაზე, რა თქმა უნდა, აქაც ჩვენ გვაქვს ერთი აღმოჩენა, იმიტომ რომ რამდენადაც არ უნდა გაგვიკვირდეს ძველ თბილისის ტერიტორიაზე ინტენსიური არქეოლოგიური გათხრები სამწუხაროდ ძალიან ცოტა ხანს მიდიოდა, მაგრამ და ეტაპობრივად მიდის, თუმცა ეს არ არის მასშტაბური არქეოლოგიური გათხრები, მათ შორის მაგალითად ნარეყალის ციხე გათხრილი არ არის საბოლოოდ, რა ის იყო იქ თქვათ იქ ტაძარი აღმოჩნდა წმინდა ნიკოლოზის, რამდენიმე ორი ასე ვთქვათ ექსპედიცია მუშაობდა შახტახტის ტერიტორიაზე ბოლო პერიოდში, მაგრამ ეს არ არის მთლიანი თქვათ ამ ციხის შესწავლა. ამიტომ ერთ-ერთი შემთხვევითი აღმოჩენამ დაადასტურა, რომ იქ ბრინჯაოს ცულიც იყო ნაპოვნი. ანუ მიუთითებს, რომ ძალას ბრინჯაოს ხანა შესაძლებელია აქ დასახლება ყოფილიყო. და მართლაც ეხლა თუ კარგად წარმოვიდგენ თუ რა გეოგრაფიული გარემოშია ძველი თბილისი, ასე ვთქვათ, გაშლილი, ადვილი მისახვედრია, რომ ამას ასე ადვილად მოსახლეობა ხელიდან არ გაუშვებდა. პირველი, რა თქმა უნდა, ეს არის ძველი თბილისის ტერიტორიაზე არსებული გოგირდოვანი წყლები, რომელიც ბუნებრივი სიმდიდრეა. მთელი როგორც ანტიკური შუა საუკუნეების პერიოდში, რა თქმა უნდა, დღემდე, იმიტომ რომ წყალს არ უნდა გათბობა, არ უნდა დამატებით მასალა იმისათვის, რომ გაათბო. ეს პირდაპირ არის დაკავშირებული შენს ჰიგიენასთან და რა თქმა უნდა, ეს სიმდიდრეა ნებისმიერ ქვეყანაში, ასეთ მსგავს, ასე ვთქვათ, წყლებს, გოგირდოვანი წყლებს ხოლმე და მის გარშემო ყოველთვის ჩნდებოდა ხოლმე რაღაც დასახლება. 65 აბანოა თუ არ ვცდები აღმოჩენილი. ეს არის 65 დაფიქსირებული წყაროებში თუ არა თვითონ აღმოჩენის თვალსაზრისით ბოლო პერიოდშიც კი მიმდინარეობს, მაგალითად უძველესი აბანო, რომელიც აღმოჩნდა მეორე საუკუნის აბანოა, ეს არის დაახლოებით ვახტანგ გორგასლამდე თითქმის 2 საუკუნენახევარ 3 საუკუნით ადრეული აბანოა. საკმაოდ კარგად შემონახული რომაული აბანოს ტიპი ძველ თბილისის ტერიტორიაზე, რაც პირდაპირ მიუთითებს, რომ ვახტანგ გორგასლამდე უკვე იქ არსებობს დასახლება, ეს არის სოლოლაკის ქედის აი ეს ფერდობი, რომელიც მტკვრამდე ეშვება დღევანდელი 40 მოწამეთა ტაძრის ტერიტორიაზე და აი ამ ტაძრის მშენებლობის დროს იქ არქეოლოგებმა დააფიქსირეს სწორედ ეს აბანო და შემდგომ ხდებოდა მისი ასე ვთქვათ შესწავლა და მისი
ბატონო ჯაბა, ძალიან საინტერესოა კიდევ გორგასლის დროინდელი გალავნის აღმოჩენის ისტორია, რომელიც თქვენ სახელს უკავშირდება. ნუ ამ შემთხვევაში ეს სრულად შემთხვევითი თემა იყო, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ მაგალითად ძველ თბილისზე, ჩვენ არ ვიცით ზოგადად კონტურები საიდან იწყებოდა, საიდან დავდებოდა. ნუ საიდან იწყებოდა ამ შემთხვევაში თუ პირობითად ავიღებ თქვა აბანოების უბანს იმ არქეოლოგიურმა გათხრებამ, რომელსაც მოგახსენეთ თავში აი 40 მოწამეთას ტერიტორიაზე განსაზღვრა, იქ აღმოაჩინეს ყოველშორის არქეოლოგია ესეც თბილისში ცნობილი არქეოლოგი ბატონ ძნელაძე, მერაბ ძნელაძე, რომელიც იქ მუშაობდა და მან აღმოაჩინა სწორედ ვახტანგის დროინდელი გალავანი. ოღონდ ეს არის სწორედ 40 მოწამეთას მხარეს, ანუ აბანოების მხარეს, მაგრამ მეორე მხარეს ამ შემთხვევაში თქვათ თბილისის ტერიტორია რა ტერიტორიამდე ვრცელდებოდა, ხო, ეს ჩვენ სამწუხაროდ არ ვიცოდით ვახტანგის დროს. ნუ ძველი ცნობების მიხედვით ეს თბილისი დაახლოებით ბარათაშვილის ქუჩამდე, ბარათაშვილის ხიდი და ბარათაშვილის ქუჩამდე მიდიოდა, მაგრამ იცით რა არის, ეს იყო მხოლოდ და მხოლოდ მოსაზრება. მაგრამ აი ერთ-ერთი შემთხვევითი გათხრების დროს მე მომიწია რატომღაც პურის მოედანის ტერიტორიაზე. შემთხვევით, სრულად შემთხვევით მომიწია იქ ყოფნა და ფუნდამენტს ამუშავებდნენ მუშები, იქ სახლი უნდა აშენებულიყო და რაღაცა დაახლოებით 20 მეტრის კედელი დავაფიქსირდა. როცა ასეთი შემთხვევებია, ხოლმე ფუნდამენტი ამოღებული, ყოველთვის სლო ფოტო გადავიღო, იმიტომ რომ ხა ის რო სახლი აშენდება, დღევანდელი ტექნოლოგიებით ის სახლი ხა from მყარია და ბუნებრივია, ხა როდის გვექნება იმის შესაძლებლობა, შიგნით რამე თუ არის თქვა იქ, რომ დაფიქსირდეს და ამ დროს აი საკმაოდ ასეთი სერიოზული ნაშენი დავაფიქსირეთ მაშინ ჩვენ და პირველი რაც იყო რეაქცია რომ მუშებს უთხარ ეს ეკლესია მეთქი და ხელი არ ახლოთ იმიტომ რომ ცოტა ესეთი მომენტია საქართველოში საერთოდ დამოკიდებული და იმ წამს მართლაზე მოგთვა ეხლაც არ მომდის ხოლმე თვალებიდან დააგდო ეს დიდი ლომს რო ეძახიან კარგი არის პატივისცემა არა რა თქმა უნდა დაახდა ნუ შემდგომ მოხდა რა თქმა უნდა ამ მშენებლობის შეჩერება და მშენებლობის შეჩერების შემდეგ დაიწყო არქეოლოგიური გათხრები. ნამდვილად არავინ არ ელოდო, რომ ზუსტად იგივე გალავანი აღმოჩნდა, რა გალავანი ცოტა ხნის წინ, რამდენიმე წლის წინ, როგორც მოგახსენეთ, ბატონ მერაბ ძნელაძემ გათხარა უკვე აბანოების უბანში. აი იდენტურია მოყვანილობით და აი უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ აბანოების უბნიდან, ან 40 მოწამეთთან ეს ვახტანგისეული თბილისი ვრცელდებოდა დაახლოებით პურის მოედნამდე. ბატონო ჯაბა, ახლა მეც და ძალიან ბევრ ჩვენს მაყურებელს ალბათ შეუცვალეთ თბილისის დაარსებასთან დაკავშირებით. ეს რაც თქვენ ბრძანეთ არქეოლოგიური გათხრებით გინდება და ისტორიული ფაქტებით, ხო? მაშინ ეს ამბავი რომ თითქოს ხოხობზე ნადირობის დროს დაარსდა და ასე აღმოჩნდა, რატო ხდება? ანუ რატო არ ვიცით რეალობა ესე იყო, ან ის ლეგენდა რატო ვიცით, დღემდე ძალიან ბევრმა რატო ვიცით, რომ ესე დაარსდა თბილისი. ხო. არა, რა თქმა უნდა, აქ საუბარი არის თვითონ საკუთრივ საზოგადოების დამოკიდებულებაზე, იმიტომ რომ ვახტანგ გორგასას დიდი როლი აქვს თბილისის ისტორიაში, იმიტომ რომ ვახტანგმა გადმოიტანა. მოგაცრავად. ვახტანგმა გადმოიტანა მცხეთიდან თბილისში ტახტი და რა თქმა უნდა, მას უკავშირდება მთელი რიგი სამშენებლო პროცესები, რომელიც მიმდინარეობდა თბილისში. ამიტომაც ეს ლეგენდაც ასე ამაწარმოშოა. მაგრამ ბუნებრივია თვითონ არქეოლოგიური გათხრები პირდაპირ მიუთითებენ. ყველაფერს თავი რო დავანებოთ მონეტებია თბილისის ტერიტორიაზე აღმოჩენილი ძველი წელთაღრიცხვის მესამე საუკუნის მონეტებია. თქვენ აბანოსთან დაკავშირებით გითხარით მეორე საუკუნის რომაული აბანოა. ასე რომ ვახტანგ გორგასლამდე რო აქ ქალაქი არსებობდა ეს ფაქტია. თვითონ საკუთრივ ქართლის ცხოვრებაშიც არის ეს ცნობები, იმიტომ რომ ვახტანგ გორგასლამდე პირდაპირ ამითითებული, რომ აქ უკვე ირანელი მოხელე სახლობს. დაახლოებით 1 საუკუნით ადრე. ბატონო ჯაბა, საინტერესოა, დაახლოებით მაინც რომ წარმოვიდგინოთ. ესე იგი, მხოლოდ ის ტერიტორია იყო ძველი თბილისი, რომელიც გალავანშია მოქცეული, თუ შესაძლებელია ყოფილიყო დაუშვათ გალავნის სხვა გაგრძელებაც, სადაც საითაც თბილისი გრძელდებოდა. საერთოდ ქალაქი ძალიან პატარა სივრცეზე ვსაუბრობთ ახლა ჩვენ. არა, ქალაქი საერთოდ განიცდის ურბანიზაციას, ბუნებრივია, იმიტომ რომ ურბანული ქსოვილები მუდმივად ჩდება. ქალაქი საერთოდ მოსახლეობას იზიდავს, იმიტომ რომ ეს არის ვაჭრობის ცენტრი, ეს არის
ხელოსნობის ცენტრი. აი სწორედ ის მოსაზრება, რომ თბილისი ვახტანგის დროს როგორი იყო და შემდგომ როგორ არის, რომ ეს ერთი და იგივე არ შეიძლება ყოფილიყო, ამან იყო რომ წარმოშვა თავის დროზე მოსაზრება, რომ შეუძლებელია მაგალითად გვიან შუა საუკუნეების თბილისი ზუსტად იგივე მასშტაბის ყოფილიყო, რაც ვახტანგისა. რომ ის უნდა გაზრდილიყო ყველა შემთხვევაში. გვიან შუა საუკუნეების თბილისის მასშტაბები ჩვენთვის ცნობილია. ეს არის თქვათ ვახუშტი ბატონიშვილის შესანიშნავი რუკა, მაგ წინ სხვადასხვა რუკანა დართული. და ვიცით რომ ეს ვრცელდებოდა დაახლოებით დღევანდელი აბანოების უბნიდან ბარათაშვილის ქუჩამდე და ამ შემთხვევაში აღმოსავლეთის ჩრდილო-დასავლეთის ნაწილში დღევანდელი თავისუფლების მოედნამდე. აი ეს არის ის სივრცე, რაც გვიან შუა საუკუნეებში იყო, მაგრამ ესეთივე იყო ვახტანგის დროინდელი თბილისი, ვერ იქნებოდა, იმიტომ რომ ის ყველა შემთხვევაში აუცილებლად განიცდიდა ურბანიზაციას არაბების პერიოდში, ოქროს ხანის პერიოდში, ამიტომ ქალაქს ის უნდა მომატებოდა ასე ტერიტორია. ამიტომ რომ რა თქმა უნდა, ჯერ იყო შედარებით მომცრო ტერიტორიაზე თბილისი, თუმცა არც ისე მომცრო არ არის, რომ განსაზღვროთ. მერე უკვე ხდება ახალ-ახალი ტერიტორიების ათვისება კალას მიმართულებით, ისტორიული კალას მიმართულებით და როცა უკვე თბილისში შეკრა გალავანმა მაინც მიდის თბილისში ურბანიზაცია, ამიტომ ხდება უკვე ქალაქში გარეუბნები. გარეუბნები ეს არის თავისუფლების მოედნის ტერიტორიაზე, დღევანდელი მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლე, პარლამენტი, ქაშვეთის ეკლესია, ორბელიანების უბანი. აი ეს იყო გარეუბანი, იმდროინდელი გარეუბანი. დღეს სულ ესაც მომდა ხომ სტუდენტებსაც ვეუბნებს სახუმარო ესა გარეუბანი. ის იგივე გარეუბანი ჩდებაავლაბრის ტერიტორიაზე, აი სადაც დღეს ყოფილი პრეზიდენტის სასახლე დღეს ცერემონიები შეიცვალა და სასახლე სადაც არის, აი სწორედ ის ტერიტორია. ის იყო გარეუბანი, ანუ მოსახლეობა ვეღარ ეტევა ქალაქის გალავანში და ხდება მოსახლეობის, ასე ვთქვათ, ანუ იმ მოსახლეობის დასახლება, რომელიც მიბმულია ეკონომიკურად ქალაქთან, ანუ ის ცხოვრობს ქალაქის რითმით, ქალაქის ცხოვრებით. სხვათა შორის, აი ვახუშტი ბატონიშვილის რუკა ავიღეთ, ეს კვლევაც არის ჩატარებული და მოხდა მისი დაფენა გისის პროგრამის მეშვეობით და დავიანგარიშეთ დაახლოებით რა ფართობის შეიძლება ჭეროდა თბილის შუა საუკუნეებში. დაახლოებით თბილისი თავის გარეუბნებით იყო 120 ჰექტარი ტერიტორიაზე იყო გაშენებული თავის გარეუბნებით. თუმცა მოგეხსენებათ ქალაქს აქვს თავისი სამეურნეო თქვათ ნაწილი, ქალაქს ანუ სადაც არ ცხოვრობს ხალხი თქვათ, იგივე თქვათ ეკლესია მონასტრებს თავისი სივრცე უკავია, საზოგადოებრივი სივრცეები არსებობს, გზები, ანუ ამ ყველაფრის დაანგარიშებით სავარაუდოდ თბილისის იმდროინდელი დასახლებული ლათრობ ჩავთვალოთ, ეს იყო 67 ჰექტარი და ამით ჩვენ შეგვიძლია მეტნაკლებად დავიანგარიშოთ თბილისის მოსახლეობა გალავნის შიგნით რა შეიძლება ყოფილიყო. იმიტომ რომ როცა ჩვენ არის ამის მეთოდი დაახლოებით ჰექტარზე ანგარიშობენ 300-400 ადამიანს, იმ დროინდელი განაშენიანება მოგეხსენებათ დაახლოებით ერთსართულიანი განაშენიანება და აქედან გამომდინარე ეს სტანდარტივით არის ხოლმე და ჩვენ შეგვეძლო მეტნაკლებად დაგვიანგარიშებენ და სავარაუდოდ ეს იყო 20,000 მოსახლე და როდესაც უკვე ქალაქი არის საკმაოდ ინტენსიურად თქვა ოქროს ხანის პერიოდში და საკმაოდ დიდ ტერიტორიას მოიცავს გარეუბნებით და აქ კიდე ამას ემატება ქალაქის პირა სოფლებიც, რა თქმა უნდა ქალაქის მოსახლეობა მეტნაკლებად იზრდება. ანუ ეს არის ის მთელი ასე ვთქვათ ურბანული ქსოვილი, რომელიც ჩართულია თბილისის ცხოვრებაში. ეს არის ქალაქის პირა სოფლები, რომელიც ეკონომიკურად იყო მიბმული. თითქმის მე-20 საუკუნემდე, მაგალითად, ქალაქის პირა რამდენიმე სოფელი ამარაგებდა თბილის სხვადასხვა პროდუქტით. ეს არის სწორედ მთელი, ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში ეკონომიკური ფორმა ქალაქის. ბატონ ჯაბათ, საინტერესოა ამ პერიოდში, რა პერიოდში თქვენ საუბრობთ და საწყისებში, თბილისის დაარსების საწყისებში, მოსახლეობა იყვნენ ქართველები თუ ეთნიკურად სხვა ჯგუფები, იმიტომ რომ ჩვენი ქალაქი ამით გამოირჩევა მართლა ერთ-ერთი უნიკალურია მსოფლიოში და ეს ძველი თბილისის უბანი ნათელი მაგალითია, რომ ეთნიკურად და რელიგიურად აბსოლუტურად სხვა ხალხი თანაც ცხოვრობს ერთად. ამ პერიოდში რა ხდება ამ კუთხით თუ გვაქვს ინფორმაცია? საერთოდ ქალაქი არასდროს არ არის მონოეთნიკური.
ქალაქის ყოველთვის უნდა იყოს ჭრელი. ამიტომა ის ქალაქი და ესე იყო ყველგან აბსოლუტურად თითქმის ყველა შუა საუკუნეების ქალაქებში ესეა და მათ შორის თქვა ამ შემთხვევაში ბიზანტიაში იქნებოდა თქვენ წარმოიდგინეთ მახლობელ აღმოსავლეთის დიდ ქალაქებში იქნებოდა თუ საქართველოშიც დიდი ქალაქი საბაჭო ქალაქი ეს თქვა ხვედრი აქვს მას თუმცა რა თქმა უნდა ჩვენ შეგვიძლია მეტნაკლებად განსაზღვროთ თქვა რა მოსახლეობა იყო, ანუ რა ეთნიკური შემადგენლობა იყო. რა თქმა უნდა, წილი, მნიშვნელოვანი წილი ქართველების და ამის არაერთი ცნობა გვაქვს. არის რა თქმა უნდა სომხური მოსახლეობა, არის მე შემდგომ პერიოდში ძალიან გაიზარდა არაბული წილი მოსახლეობისა, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, ეს მოსახლეობა, იცით რა არის, ქალაქში მაინც ცოტა სხვა მენტალობაა. ეს მოსახლეობა არის თბილისელები. ისინი ცხოვრობენ თბილისური წესით და მიუხედავად იმისა, რომ ეთნიკურად და რელიგიურად ისინი იყვნენ განსხვავებულები, მაგალითად ძალიან ბევრი ერთმანეთის დღესასწაულშიც იღებდა ხოლმე მონაწილეობას. მით უმეტეს, როდესაც ჩვენს უკვე ვეხებით ამ ქარს და როდესაც ჩვენ ვეხებით ასე ვთქვათ სამეურნეო ნაწილს, აი აქ უკვე სხვადასხვა თემაა. ჩვენ დრო ამოიწურა, უნდა დაგისვათ კითხვა. თბილისის სახელწოდება ისევ ლეგენდასთან იყო თბილწყალთან და ესეც უკავშირდება ამ. ძალიან დიდი მადლობა არაჩვეულებრივი წიგნი, იმედი ითარგმნება, იმიტომ რომ უცხოელებისთვისაც გადასარევი თვითდამრევი. რაზეც ჩვენ საუბარი ვერ მოვასწარეთ, აი ამ წიგნს ინახავს ჩვენი ტელემაყურებელი, რომელიც რაც შეუძლია რომ ვიდრე დაგემშვიდობებით. ჯეჯორი კონაკაკელიძის სახელობის ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში იყიდა. დიდი მადლობა ჩვენს ტელემაყურებელს შევახსენებთ, რომ შოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის დირექტორის მოადგილე და ისტორიკოსი ბატონი ჯაბა სამუშია გახდათ ჩვენი გადაცემის სტუმარი. და გრძელდება ჩვენი გადაცემა სიუჟეტით. გალობის უნივერსიტეტის სტუდენტები სურამისა და ხაშურის ეპარქიაში სტუმრობდნენ, კონცერტი გამართეს, კონცერტს და მათ მოგზაურობას ესწრებოდა ჩვენი ჟურნალისტი ელინა ვადაჩხორია, რომელმაც მოგვიმზადა სიუჟეტი და ერთად შეგვიძლია გადავალოთ თვალე თუ რა ხდებოდა სურამისა და ხაშურის ეპარქიაში. ეს ხაშურია, ზემო სერის მთა, სადაც ახალი ბანას მშენებლობა მიმდინარეობს. სურამისა და ხაშურის ეპარქიაში ტაო-კლარჯეთში მდებარე ბანას სამონასტრო კომპლექსის ანალოგიური, სამონასტრო საგანმანათლებლო ცენტრის მშენებლობა 2 წლის წინ დაიწყო. ტაძრის საძირკველი უწმინდესმა და უნეტარესმა, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მცხეთა თბილისის მთავარ ეპისკოპოსმა და ბიჯვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტმა ილია მეორემ აკურთხა. კულტურული ღონისძიებების სერიას დევიზით დაიხარჯე ქართლში ამჯერად სწორედ ამ ისტორიულმა ადგილმა უმასპინძლა. გიორგი მთაწმინდელის სახელობის საეკლესიო გალობის უმაღლესი სასწავლებელი აღნიშნულ პროექტს წელს უკვე მეორედ შეუერთდა. სოფელ მეტეხში გამართული საღამოს შემდეგ გალობის უნივერსიტეტის სტუდენტებმა ახალი ბანას მიმდებარე ტერიტორიაზე მსმენელს საეკლესიო საგალობლები და ქართული ფოლკლორული სიმღერები შესთავაზეს. პროექტი შიდა ქართლის ადმინისტრაციის ინიციატივით აგვისტოს თვეში დაიწყო და მიზნად ისახავს საოკუპაციო ხაზის მიმდებარე სოფლებში კულტურული ღონისძიებების ჩატარებას, ეგრეთ წოდებულ საზღვრისპირა სოფლების უფრო მეტად გაძლიერებასა და კულტურული ღირებულებების ამაღლებას. წელს შიდა ქართლის სამხარეო ადმინისტრაციის ინიციატივით დავიწყეთ ახალ კონცეფციაზე, ახალ ერთგვარ ტრენდზე მუშაობა, რომელიც გულისხმობს გამყოფი ხაზის მიმდებარე სოფლებში საზოგადოებისთვის ცნობილი სახეების წარმატებული ადამიანების ჩამოსვლას და გარკვეულ საქველმოქმედო მოღვაწეობას. პირველ რიგში ეს მოღვაწეობა გვინდოდა გამოხატულიყო კულტურულ ღონისძიებებში. ჰქონდა არაერთი ღონისძიება, მათ შორის გალობის უნივერსიტეტის ღონისძიება მეტეხის ეკლესიის ეზოში, რომელიც ძალიან ბრწყინვალედ წარიმართა. და მეტეხის ეკლესიის ეზოშივე კონცერტის შემდეგ შევთანხმდით მათთან, რომ შემდეგი კონცერტი გვექნებოდა ხაშურის რაიონში ბანას მშენებარე ტაძრის ტერიტორიაზე. აქედან გამომდინარე დღევანდელი დღეც ამ კონცეფციის ნაწილია და ძალიან გვინდა, სურვილი გვაქვს და დარწმუნებული ვართ, რომ ასე იქნება, რომ მომავალში კიდევ არაერთი კონცერტი გაიმართება. ეს სოფლები წარმოადგენენ ერთად ზღუდეს საოკუპაციო თემის შესაჩერებლად და ჩვენი ამოცანაა უპირველესი შეიძლება ითქვას, რომ ეს სოფლები იყოს ძლიერი, ბევრი ხალხი ცხოვრობდეს, იყოს მაღალკულტურული საზოგადოება, რომ გრძელვადიან პერსპექტივაში იყვნენ ძლიერები და ეს ამოცანა გადაწყდეს, რომ გამყოფი ხაზის აქეთ იყოს ძლიერი საქართველო. დღეს განსაკუთრებით ძვირფასი დღეა
ჩვენთვის ეპარქიის მრევლისთვის, რადგან ჩვენ შევიკრიბეთ მშენებარე ბანის ტერიტორიაზე. ბანა არ აშენებულა, არ დამშვენებულა, მაგრამ თავისი მადლით, თავისი სიყვარულით გვათბობს და გვაერთიანებს. საერთოდ ასეთი დევიზი გაქვს ჩვენ ეპარქიის, რომ ბანა გვაერთიანებს და ბანა გაერთიანებს მთელ საქართველოს და ზუსტად ამ თემასთან დაკავშირებით ჩამობრძანებულია დღეს გალობის უნივერსიტეტის ანსამბლი. ჩვენ ალბათ მივალთ სასურველი შედეგამდე, ბანა რო აშენდება, დამშვენდება, საქართველოს გამშვენდება და გაბწინდება. გიორგი მთაწმინდელის სახელობის საეკლესიო გალობის უმაღლესი სასწავლებელი მრავალსაუკუნოვანი სამგალობლო ტრადიციების აღდგენას და ქართული გალობės სიმღერის ტრადიციის სიცოცხლისუნარიანობის შენარჩუნებას უკვე მრავალი წელია ცდილობს. საოკუპაციო ხაზთან მცხოვრები მოსახლეობისთვის სოლიდარობის გამოცხადება კი უნივერსიტეტის სტუდენტებისთვის ერთგვარ ტრადიციადაც იქცა. ახალგაზრდები ყოველ 26 მაისს საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს ნიქოზისა და ცხინვალის ეპარქიაში წირვა-ლოცვას ესწრებიან და საღამოს ყოველთვის შემაჯამებელი კონცერტით ასრულებენ. ამიტომ ისინი ამ ახალ ინიციატივასაც დიდი სიხარულით შეუერთდნენ. ძალიან მიხარია, რომ დღეს ვიმყოფებით ხაშურში, მე და ჩემი უნივერსიტეტი. ჩვენი ყოფნის მიზანი არის ის, რომ გვინდა ერთი განსაკუთრებული და ლამაზი საღამო მოუწყოთ აქაურ მოსახლეობას და ამით სოლიდარობა გამოვხატოთ, რადგან ეს სოფელი წარმოადგენს საზღვრისპირა სოფელს და ჩვენი დამოკიდებულება ძალიან მნიშვნელოვანია და თანაგრძნობა ამ ადამიანების მიმართ. ჩვენი უნივერსიტეტი გალობის უნივერსიტეტი მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ რაღაც ჩვენი ხმა მივაწვდინოთ ამ სოფლებში მცხოვრებ ადამიანებს. ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს და გაგრძელდება, რა თქმა უნდა, კიდე რისთვისაც ჩვენი უნივერსიტეტის როგორც ადმინისტრაცია, ასევე გუნდი ყოველთვის მზად ვართ, რომ ასეთ აქტივობაში ჩავერთოთ და ჩვენი წილი გავაკეთოთ. გიორგი მთაწმინდელის სახელობის საეკლესიო გალობის უმაღლესი სასწავლებლის სტუდენტებმა მსმენელს ერთსაათიანი პროგრამა შესთავაზეს. როგორც მონაწილეები ამბობენ, ისინი ყოველთვის მზად არიან საოკუპაციო ხაზთან მცხოვრები მოსახლეობა გაამხნევონ და რთული სოციალური პირობები სხვადასხვა კულტურული ღონისძიებით შეუმსუბუქონ. ღვთისმშობლის დღესასწაული თენდება, აქ ვიმყოფებით მთის წვერზე, სადაც შენდება ბანას ახალი ტაძარი. ეს დღე განსაკუთრებულია ჩვენთვის გალობის უნივერსიტეტისთვის, აქ ყოფის საზოგადოებისთვის და ვფიქრობ ეს დღე განსაკუთრებულად შეიძლება იქცეს ასევე მთლიანად საქართველოსთვის. ქართლი ეს რეგიონი მეტად მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობისთვის და იმედს გამოვთქვამ, რომ ერთ დღეს ჩვენ აუცილებლად ვიცხოვრებთ გაერთიანებულ საქართველოში. და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია მადლიერება, მადლობა მინდა გადავუხადო ჩვენს მასპინძლებს, ხაშურის მუნიციპალიტეტს, ასევე შიდა ქართლის რწმუნებულის ადმინისტრაციას და ამ კონცერტზე, ამ საღამოზე მოსულ თითოეულ მსმენელს. პროექტი დაიხარჯა ქართლში ფონდ ქართული გალობის მხარდაჭერით ხორციელდება. როგორც პროექტის ორგანიზატორებმა აღნიშნეს, კულტურული ღონისძიებების სერია ქართული ხმების კონცერტით გაგრძელდება. საღამოს ამჯერად სოფელი ლამისყანა უმასპინძლებს. ჩვენი გადაცემა გრძელდება. ბათუმში საავტორო კინოს საერთაშორისო ფესტივალი წელს მე-14-ით გაიხსნა უკვე დაიხურა. ფესტივალის საერთაშორისო და სხვადასხვა ქვეყნიდან მონაწილეობას და მათ შორის საფრანგეთი და ჩამოსული ქართული ხელოვნები იყვნენ, რომელთაც თავიანთი ფილმიც არადგინეს. ახლა ისინი ჩვენი სტუმრები არიან, ფილმის რეჟისორი იგა ქურდაძე და პროდიუსერი სერგი კვესელავა. დილამშვიდობისა ნიკა სერგი, დიდი მადლობა რომ ესე იგი ჩამოხვდეთ საქართველოში და მე ძალიან დაღლილი რეჟიმით უკვე დილას გადაცემაში გვეწვეთ. თავდაპირველად მოდი ნიკასთან დავიწყოთ. ფესტივალში მიიღეთ მონაწილეობა, საკუთარი ფილმიც არადგინე. უხსნათ მაყურებელთ ფილმის შესახებ, ფესტივალის შესახებ და მე უკვე ვისაუბროთ თქვენზე როგორც ემიგრაციაში მცხოვრებ ახალგაზრდებზე და ფილმის შექმნის იდეაზე. Ну, რაც შეეხება ფილმს, ჩვენ ესე რომ ვთქვათ, ემიგრანტებმა ფრანგებთან ერთად გადავიღეთ ეს ფილმი. 50 კაცი ვიყავით გადამღებ ჯგუფში და 20 ადამიანამდე ემიგრანტები. ქართველი. კი, ქართველი. ესენი არიან ძირითადად სხვადასხვა ხელოვნების სფეროში მოღვაწე ადამიანები, სპეციფიურად კინოს განხრით რამდენიმე კაცი ვიყავით.
ქართველი ემიგრანტები და ფრანგები უკვე კინოში იყვნენ. ეს იდეა თვითონ ფილმთან დაკავშირებით რაც შეიძლება ვთქვათ, ეს არის ისტორია ხატვარზე, რომელიც არის ტყვეობაში ტოტალიტარული რეჟიმის და ცდილობს გამოსავალს თუ როგორ შექმნას თავის ცენზურა აქვს ესეთი რომ ან დაბრკოლება აქვს ის რომ არ შეუძლია შექმნას რაღაც თავისი რაც უნდა ნახატზე არის ხა საუბარი და ცდილობს იმ გამოსავალს თუ როგორ გააკეთოს ეს. რაც შეეხება ეს ბოდიში საქართველოშია ეს მოქმედება? არა, ეს მოქმედება საერთოდ ეპოქა და ადგილი არ არის იდენტიფიცირებული. იმიტომ რომ ეს ჩემი აზრით ის რომ ტოტალიტარიზმით და გამოხატვის თავისუფლების პრობლემა ხო ეს უფრო გლობალური იყო და გადავწყვეტეთ რომ გადაგვიღო ფილმი უფრო საერთაშორისო ენაზე ისე ვთქვათ ინგლისურად არ მიგვება რომელიმე ან ქართულისთვის ან ფრანგულისთვის. კონკრეტულად არ ყოფილიყო. არ ყოფილიყო დიახ და გაგვეშვა ამ კუთხით რომ ანუ ეს არის გლობალური პრობლემა, ეს შეიძლება ნებისმიერ ადგილას ყოფილიყო, არის და იქნება. სამწუხაროდ. რასაკვირველია. როგორ მიიღო მაყურებელმა ეს თქვენი ფილმი? თუმცა მანამდე აღნიშნოთ, სანამ მე ხარ კადრებს უყურებ, სურათპირველი ვახსენოთ, იმიტომ რომ ეს ერთი მსახიობი აქვს ძირითადი თავი როლი და მიღებაზე ლონდონში ფესტივალზე აიღო მამაკაცის საუკეთესო როლის შესრულების, ანუ ეს ფილმის წარმატებაც არის თავის. სურათპირველმა ფილმის პრემიერა, როდესაც შედგა ეს იყო ივნისი ლონდონში, ეს ევრაზიის საერთაშორისო კინოფესტივალი იყო და მან მიიღო მამაკაცის საუკეთესო. სურათს შესანიშნავი ქართველი მსახიობი, რომელიც ასევე ემიგრაციაშია პოლონეთში და ამ შემთხვევაში საფრანგეთში მიიღო მონაწილეობა. ჩემს კითხვაზე პასუხი უკვე მიღებულია, ფილმმა წარმატებით გაიარა პირველი მაყურებლის პირველი. ნიკას ხო, რა თქმა უნდა, შეფასება ბრწყინვალე, სანამ გადავალ შემდეგ ეგვიბო სერგისაც მინდა ვკითხო ფილმის პროდიუსერია. სერგი, შენ ამდენი წელია რაც უცხოეთში ცხოვრობ და როგორ ჩაერთი ამ ფილმში და რამდენად მანამდე ქონია შეხება დაუშვათ ამ სფეროსთან, კინოსთან და ხელოვნებასთან? მე საფრანგეთში ვარ 2011 წლიდან, ან 8 წელია რაც იქ ვიმყოფები. და ჩემი ჩასვლისთანავე ან კინოსფეროში ვცდილობდი ჯერ მან მესწავლა, ჯერ ვისწავლე კინოხელოვნება, შემდეგ მუშაობდი ამ სფეროში და გავიცანი ნიკა, რომელსაც ასე ვთქვათ უყვარდა კინო ასევე და გავიზიარეთ ჩვენ იდეები და მე ნიკამ გამიზიარა ამ ფილმის იდეა ზოგადად და ასე ვთქვათ ეს პროექტი და ეს ფილმი საფუძველიდანვე ვიცოდი და შევქმნით ერთად და ყველაფერი გავაკეთეთ იმისთვის რომ წარმატებული პროექტი ყოფილიყო და მე მიმაჩნია რომ საქართველოში ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ პროექტის წარდგენა და კარგად მოხდა ეს ყველაფერი, ხალხმა კარგად მიიღო ეს ფილმი. ნამდვილად მე ვესწრებოდი ამ ფილმს ჰქონდათ ბედნიერება და საშუალება ამ ფესტივალის ფარგლებში და იქვე გამიშთა იდეა რომ დაგვეპლატია შემდგომ სტუმრები ეთერში ბევრი მიზეზის გამო. დავისთავოთ ეხლა თქვენთვის და იმ ჯგუფისთვის თქვენი ყავით, თეოდორე იყო ასევე შესანიშნავი მუსიკის ავტორი და კომპოზიტორი და სურათს იყო. ბუნებრივია თქვენთვის ეხლა საქართველოს ჩამოსვლის ნებისმიერი მიზეზი არის ხოლმე ხელსაყრელი, მაგრამ თან ამას დაემთხო ფესტივალი და ამიტომ ორმაგად სიხარულით ჩამოხვევით, ვიცი თუ აპირებს შემდგომში ფესტივალებზე ფილმის გაგზავნას და რა მომავალ აქ ასევე ამ ფილმს და შემდგომ თუ აპირებ სხვა ფილმის გადაღებას. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ბათუმის საერთაშორისო ფესტივალის მე-14 ჩატარდა. ძალიან მინდოდა მიმეღო მონაწილეობა ამ ფესტივალში და გამიშთა თუ არა იმის საშუალება და დრო დაემთხვა თუ არა ეს ფესტივალი ტარდება და გამოვაგზავნეთ ფილმი და ძალიან ესე საკონკურსო ფილმები არასაკონკურსო პროგრამაში იყო ნაჩვენი. საკონკურსო. ეს იყო პირველ რიგში გამოცდილება ის რომ ჩვენ რომ წავედ რაღაც პერიოდში ხო აღარ გქონდა შეხება საქართველოში ყოფ ადამიანებთან ვინც კინოში მოღვაწეობს და ნუ პირველ რიგში იმის საშუალება რომ გაგვეცნო ეს ადამიანები და მაქსიმალურად ვეცადეთ რომ ყველასთან რაღაცნაირად კონტაქტი დაგვემყარებინონ ნუ თუნდაც შემდეგი ურთიერთობების და შემდეგი პროექტების ან საერთოდ ერთობლივად რომ გავაკეთოთ. მე კიდე მინდა აღვნიშნო რომ ძალიან აღფრთოვანებული ვარ თვითონ ამ ფესტივალით როგორ იყო ორგანიზებული საინტერესო ხალხი არჩეულებრივი სტუმრები კი ძალიან საინტერესო ხალხი და ასე შემდეგ მე მაინტერესებს პირველ რიგში თქვენი საქართველოსთან წასვლის მიზეზი იყო ეს კვალიფიკაციის ამაღლება თუ უბრალოდ შემდეგ როდესაც ერთმანეთი გაიცანით და ერთნაირად მოაზროვნე ადამიანები შეიკრიბეთ უცებ გადაწყდა რომ გაგეკეთებინეთ ეს საქმე საქართველოსთან წასვლის მიზეზი იყო სწავლის გაგრძელება და ასე ვთქვათ სიმართლე რომ გითხრათ სხვა სფეროში მოღვაწეობდი მანამდე მაგრამ მე გადავწყვეტე რომ მესწავლა კინოხელოვნება იმიტომ რომ ეს ქართველი ემიგრანტები გეხმარებიან ამ საქმეში
არ გულისხმობ რა თქმა უნდა ადამიანებს, რომლებიც ისედაც არა, ამ თემას ერთ არ ვხედავ. ადამიანებს, რომლებიც არ არიან ამ კინოინდუსტრიაში ჩართულები. ჩვეულებრივი ემიგრანტები, აი როგორც შეუძლიათ ის ეგეხმარებიან ხოლმე? კი, თავისთავად ახლა უბრალოდ ზოგადად ქართველი ისეთი ადამიანია, რომ დახმარებას რო სთხოვდა გეხმარება და ესეც რომ არ იყოს ძალიან ბევრი მეგობრები ყავდა, რომლებიც და ყავს კიდევაც, რომელიც ამ პროექტზე დაგვეხმარნენ და სულ არ მუშაობენ კინოსფეროში თუ არ არიან კინოხელოვანები, მაგრამ შეიკრა, ასე ვთქვათ, ჯგუფი მეგობრების, კარგი ადამიანების უბრალოდ და ერთიანი ძალებით გაკეთდა ძალიან დიდი საქმე. და ამ წარმატების მერე მაპატეკა ხა ამ წარმატების მერე უცებ არ გაგიჩნდათ ახალი იდეა რომ აუცილებლად უნდა გააგრძელოთ ამ წარმატებების რა თქმა უნდა ნიკაც დაამატებს ალბათ მე მაგრამ ახალი იდეების გაუმჟღავნებლად აქედან არ გაგიჩნდათ ერთად ბევრი პროექტი არის და ბევრი იდეა არსებობს უკვე განსახორციელებლად არის ესეთი იდეები რომლებიც გვინდა რომ განხორციელდეს საფრანგეთსა და საქართველოში ასე საქართველოში სამომავლოდ და მუშაობთ ჩვენ ამ იდეებზე, ახლა უფრო კონკრეტულად სცენარს ვერ მოგიყვებით იდეის, მაგრამ არის რამდენიმე პროექტი, რომელიც განხორციელებაც იგეგმება სამომავლოდ საფრანგეთსა და საქართველოში. ამ გეგმებში ალბათ ნიკა იგულისხმება, საინტერესოა და შევახსენოთ მაყურებელს, რომ ამ ფილმის სცენარის ავტორი და იდეის ავტორი თავად ნიკა და რეჟისორიც თუ გაქვს იდეა და გეგმა რომ უახლოეს მომავალში დაიწყო ახალი პროექტი და ეს პროექტი ისევ ესე იქნება ქართველები და უცხოელები დაკომპლექტებული თუ დავუშვათ მარტო საფრანგეთში აი რა არის ზოგადად რა შეგვიძლია გითხრა ამ ეტაპს კი რასაკვირველია გვაქვს იმის იდეა და ამბიცია რომ გადავიღოთ სრულმეტრაჟიანი ფილმი იმიტომ რომ ყველაფერი ანდეთ მიდის საბოლოოდ რომ ფილმი იყოს დიდი კარგია გვაქვს კონკრეტული სცენარი რასაკვირველია დღეს ამას არ გავაღვანებთ რაც შეეხება ჯგუფს, ჯგუფი მთავარია იყოს ნიჭიერი ადამიანებით დაკომპლექტებული და როცა ვიხებით ამ სფეროს, რასაკვირველია ძალიან კარგია ქართველები, ძალიან კარგია საზღვარგარყოფი უცხოელები. თუმცა მთავარი ჩემი ამბიცია და ჩვენი დამოკიდებულება ამ საკითხის მიმართ ის არის, რომ რაც შეიძლება მეტი ნიჭიერი ადამიანი იყოს პროექტში კონცენტრირებული, რომ შესაბამისად კინო არის. ჯგუფური ხელოვნება ეს არ არის. მიუხედავად იმისა რეჟისორი, სცენარისტი არა, ეს არის უამრავი ადამიანის ჯგუფური მუშაობის კი ბატონო. შედეგი თუ მივიღებთ კარგ ფილმს, ეს არ არის ერთი კაცის საქმე, ეს არის მრავალი ადამიანის ჩართულობა, სხვადასხვა ხელოვნების და სხვადასხვა ტექნიკური მოღვაწის, ანუ ერთობლივი მუშაობა. ეს ფილმი საფრანგეთში როგორ მიიღეს? ქართული მაყურებლის ამ ფილმის პრემიერა საფრანგეთში ჯერ არ ყოფილა, ასე ვთქვათ. მაგრამ იყო შიდა წრეებში ჩვენება, ანუ ისეთ ადამიანებთან, ვისაც ჩვენ აზრს დავეკითხებთ, ну, ასე პირველი იქ მოღვაწე ფრანგებთან. ერთხმად მიიღეს და თქვეს, რომ რაღაც განსხვავებული მიმართულება იყო, ასე ვთქვათ, რაღაც ახალი ნათქვამი. ну, ერთ-ერთმა ჩემმა პროფესორმა, რომელიც მიკითხავდა ლექციებს, მაგრამ ნახა თქვა ფრანგულად თქვა გავაკეთებ პერიფრაზირებას. აი ეს არის კინო, ესეთი რაღაცა თქვა და რაც ეს ჩვენ რო მაშინ გადავიღეთ დავაჩვენთ ეს ამან მოგცა ისეთ კი რო мотивация რო კი ნიკა მე იმის დავიტოვებ რომ ეს ახალ პროექტზე რო საუბრობ ჩვენ მოგვიწევს მომავალ წელს მის მერე ისე ჩამოგიყვანო და ამაზე ვისაუბროთ მაგრამ მანამდე იყო ლონდონის ფესტივალი იყო ბათუმის ფესტივალი თუ აპირებ კიდე ფილმის საფესტივალო ცხოვრებას ასე თქვა გაგრძელებას ფილმის საფესტივალო ცხოვრება გრძელდება, გვაქვს სხვადასხვა მოწვევა, ასე ვთქვათ, სხვადასხვა ფესტივალიდან. რასაკვირველია, უკვე იმდენი ფესტივალია ჩვენს წინაშე, ყველაზე ფიზიკურად ვერ მივდივართ. თუმცა ამ ნოემბერ-დეკემბერში ვაპირებთ რომელიმე ფესტივალს ავერჩევთ და წავალთ იმ ფესტივალზე, მაქსიმალურად როგორც მოვახერხებთ, ვინც მოვახერხებთ, წავალთ. კი, ნიკა, რა მინდა კითხო, ეს შენი პირველი, ასე ვთქვათ, ოფიციალური განაცხადი იყო კინოში, იმიტომ რომ აქ სწავლობდი შენ, ვიცი, ალბათ მანამდე საკურსო ფილმები ქონდა, ასე ვთქვათ, სადებიუტო ფილმი იყო ეს შენი? თუ მანამდე გაქვს რაღაცა? ანუ ესე რომ ვთქვათ, მე მაქვს გადაღებული რაღაცები, თუმცა როგორც ასეთი რომ ჯგუფთან ერთად მუშაობს, სრულფასოვანი, რასაც ქვია კინო და ჯგუფური მუშაობის, ანუ როდესაც რეჟისორს თავისი ფუნქცია აქვს, ოპერატორს თავისი ფუნქცია აქვს და ასე შემდეგ. ესეთი პროექტი, სადაც ასევე ბიუჯეტი გქონდა, ეს არის პირველი ფილმი, ასე რომ ვთქვათ.
თუმცა მაქვს აქამდე რაღაც ფილმი გადაღებული შედარებით პატარა ჩემ მეგობართან ერთად, რასაც ასევე ძალიან დიდი წარმატება ჰქონდა იმ პერიოდში, როცა სამწუთიანი ფილმი იყო და მოვხვდით რაც ერთ ფესტივალზე, სადაც კლერმონ-ფერონ არის საფრანგეთში ესეთი ფესტივალი, სადაც ვიყავით ნაჩვენები და ასე შემდეგ. ნუ იყო რაღაცა, მაგრამ ეს იყო სრულფასოვანი, კი, რასაც წარმატებებს გისურვებ, ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენთან მოსვლისთვის, ამ ფილმს ვისურვებ წარმატებებს, თქვენ გისურვებ და მე დავიტოვოთ საქართველოს როცა მოხდებით ხოლმე ჩვენთან მოხვალ და სიახლეად გვექნება გასაშიფრებელი. ჯგუფს ყოველს მოგკითხვა, ზურას პირველს კიდევ ერთხელ მოგკითხვა და წარმატება მათ. შეგახსენებ ჩვენი სტუმრები იყვნენ საბრაგეთში ცხოვრები ქართველი ახალგაზრდა კინოხელოვნები, რეჟისორი ნიკა კურდაძე და ფილმის პროდიუსერი სერგი კვესელავა. ახლა ციდე ვიდეო რგოლის დრო ერთსულოვნების ეთერში და მალე დაგიბრუნდებით მომდევნო სტუმრებს დაგვალოდეთ.
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ასეთი არაჩვეულებრივი მუსიკალური ნომრით და ამ მუსიკალური შემსრულებლებით დაგიბრუნდით. ჩელისტი ლიზა რამიშვილი და მე ვიოლინე ანა ჭანი არიან ჩვენი გადაცემის ბოლო სტუმრები. დილომშვიდობის აბობო. დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. გადაცემის დასაწყისში ჩვენ დავაანონსეთ და კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს, რომ კლასიკური მუსიკის საერთაშორისო ფესტივალი წინანდალში დასრულდა და საინტერესოა როგორია თქვენი შთაბეჭდილებები ამ გრანდიოზული მუსიკალური ფესტივალის შესახებ. ლიზა. მე ვთვლი, რომ ეს ფესტივალი გამონათესებასავით არის ჩვენთვის, იმიტომ რომ იმის დამხელავ, რომ ძალიან ბევრი ფესტივალი ტარდება საქართველოში, ეს იყო ძალიან განსხვავებული იმ მხრივ, რომ მართლა იმხელა მასშტაბი ქონდა, იმ მხრივ, რომ ჩამოყავდათ არაჩვეულებრივი მუსიკოსები და ეს გაგრძელდა რამდენი ხანი? 2 კვირა ხო დაახლოებით. კი. სერიოზული, იმიტომ რომ დილის კონცერტებიც იყო, საღამოს კონცერტებიც იყო, ის მოწვეული სტუმრები ატარებდნენ მასტერ-კლასებს იმ ბავშვებისთვის, ვინც იყვნენ აკადემიაში. იქ ამ კონცერტების გარდა ტარდებოდა ან ჩამოსულები იყვნენ სტუდენტები, რომლებიც შეერთდნენ და ანსამბლი შექმნეს და მასტერ-კლასებს იღებდნენ როგორც სოლო, ასევე საანსამბლო მუსიკაში და პლუს კიდე ერთი თვენახევრით ადრე შექმნეს ორკესტრი სხვადასხვა ქვეყნებიდან შეკრებილი ბავშვები შეაერთეს და ამ ორკესტრმა ძალიან ბევრი კონცერტი დაუკრა მუსიკოსებთან ერთად, მოწვეულ მუსიკოსებთან ერთად და ძალიან აღფრთოვანებულები დავჭირთ, იმიტომ რომ არ არის მარტივი, რომ ესეთი ძალიან რთული პროგრამა დაუკრან ამ მოკლე პერიოდში თან პირველად როცა ხვდებიან ერთმანეთს. მართლა არაჩვეულებრივი ფესტივალი იყო და ძალიან დიდი სიამოვნება მივიღეთ, ალბათ მივიღეთ ამ ფესტივალით. საინტერესო რას გაძლევთ მუსიკოსებს, განსაკუთრებით თქვენ სასაკში დამწევებს შენის არ გეხება რა თქმა უნდა. შენც უკვე საკმაოდ გამოცდილი ხარ ასეთის მიხედავად, მსგავსი ფესტივალი მუსიკოს რას იძლევს? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ჩვენთვის ეს ფესტივალი იყო უდიდესი გამოცდილება და პატივი ამდროულად რომ მივიღეთ ამ კონცერტებში და ასევე მასტერ-კლასებში მონაწილეობა. მე ლიზი და სანდრო ნებიერიძე 12 სექტემბერს შევასრულეთ ბეთჰოვენის სამმაგი კონცერტი. იდირიჟორა სოფლიოში ერთ-ერთმა წამყვანმა მაესტრომ ჯან ანდრიანოზე და პანკავკასურ ორკესტრთან ერთად, რომელიც ლიზამ ახსენა შეიქმნა 1 თვის წინ. მოგცა უდიდესი გამოცდილება და ეს ფესტივალი არის საწინდარი იმისთვის, რომ შეიქმნას უფრო მეტი და მეტი, რომ დაეხმაროს ახალგაზრდობას, რომ წინ წაიწიოს პროფესიულად და ადამიანურად და ძალიან დიდი მადლობა ყველა იმ ადამიანს, რომელმაც ეს ყველაფერი რეალური გახადა. საინტერესოა თუ გაიცანით იქ ადამიანები თქვენივე სფეროდან და რაღაცა ახალ-ახალ იდეები თუ წამოვიდეთ და გეგმეთ სხვა კონცერტები, ღონისძიებები. როგორც ეს ფესტივალის ერთ-ერთი მიზანი მმართველობა ეს არის ხოლმე რომ ურთიერთგასწრება ხდება ხედვების, იდეების, იმიტომ რომ საერთაშორისო როცა ფესტივალი ამ კუთხითაც ალბათ ამ ფესტივალად ხდებოდა ეს ხო? დიახ, როგორც ვახსენებთ, კონცერტების პარალელურად შეიქმნა აკადემია, წინანდლის აკადემია, რომლის დირექტორი იყო კრისტიან ტომპსონი და დაგეგმილ მასტერ-კლასებთან ერთად, როგორც მოგახსენებათ, 2 კვირის განმავლობაში ჩამოდიოდა წამყვანი არტისტები და შეძლების დაგვარად ისინიც ახერხებდნენ რომ მოსულიყვნენ აკადემიაში და მასტერ-კლასები ჩაეტარებინათ ბავშვებისთვის და ჩვენც მოახერხეთ რომ მიყვება ყველაფერში მონაწილეობა. მე ყოველ შემთხვევაში არ ვიცი შეიძლება ვცდები რომ მსგავსი მასშტაბის ყოველ შემთხვევაში მოცულობით არ ვახსენებია ფესტივალი ამდენ დღიანი და როგორც ვიცი ეს იყო რაღაც მუსიკალური ზეიმი ჩადიოდა ხალხი სპეციალურად ან გარემოს წინანდლის ესე იგი საოცი დაკრარვერცე დაუკრავ და მუსიკა რა ვარ გესმენდეს მოისმენ. როგორ იყო დასწრება ხალხი თუ შემოდიოდა. ყოველ შემთხვევაში თუ შეხვედროდი Facebook გვერდზე ყველას ან პირდაპირ ეთერში ქონა ჩართული ან იქი აჩვენებდა რომ იქ არის. მე მისმის რომ ბევრ მათგანს საერთოდ არ აინტერესებს კლასიკური მუსიკა და მოდის გამოიყარა. მე დაინტერესდებოდა როგორც მოусმენს. სხვათა შორის რაც ძალიან რთულია რომ პირველად როდესაც ტარდება ფესტივალი, რაც უნდა დიდი მასშტაბის იყოს, ხალხის მოზიდვა ესე მარტივი არ არის. რა თქმა უნდა. მაგრამ გასაკვირად ამისა ძალიან ბევრი ხალხი ჩამოდიოდა. თუნდაც აი კახეთიდან მოდიოდნენ, თბილისიდან, თან ეხა
წინანდალში ესე ჩამოსვა თბილისიდან, როდესაც უკვე დაიწყო ეს სამუშაო პერიოდი და რაღაც ძალიან რთულია, მაგრამ მაინც ახერხებდა ხალხი, იმიტომ რომ ბევრს შეიძლება არც აინტერესებდა რაღაცა, მაგრამ ბევრს ძალიან უყვარდა. კარგია, წელს არ დაინტერესდა, მიხვდება რომ კარგი. კი, მაგრამ რაღაც განსაკუთრებული კულტურა გვაქვს მოსმენის მაინც. იმდენად შეიძლება ნაწილებს შორის უკრავდნენ ტაშს, მაგრამ ეს იმიტომ კი არ არის ტელეფონებოდნენ, რომ იქ არ უნდა დაიკრას რაღაცა. უბრალოდ ეს სიამოვნებას აიჭერდა იმისგან, რაც მიიღო, იმას გასცემს, ხო, მსმენელის აგრეთვე და ამიტომ არა, ჩამოდიოდა ხალხი, ძალიან დაინტერესდა, ყველა იყო ძალიან კმაყოფილი და ამისთვის არის ეს ფესტივალიც და ეს მუსიკაც, რომ აი ხალხს რაღაცა ბედნიერება მიანიჭა. იცით რა მინდა რომ გითხოთ? ზოგადად ფესტივალში მონაწილეობის მსურველები ორ კატეგორიად იყოფიან ხოლმე, არსებობენ შემსრულებლები, რომლებიც უფრთხიან ესეთ ფესტივალებს, იმიტომ რომ მარცხის ეშინიათ. როგორ ფიქრობთ, აი ადამიანები, რომლებიც ჯერ შემსრულებლები, რომლებსაც არცად მონაწილეობა არ მიუღიათ და ეხლა აქვთ მათ იმის შანსი, რომ სხვადასხვა ფესტივალებში მონაწილეობა მიიღონ, რას ურჩევთ თქვენ ესეთ ადამიანებს, რომლებიც ცოტა ფრთხიან, რომ ვაი თუ გამოვალ და სათანადო შეფასება ვერ მივიღო და ვაი თუ ვიღაცა ჩემზე უკეთესად გამოვიდეს და მე არ გამოვიდე და უფრო კონკურსებში ალბათ, ხო? ნუ იცი, ყველგან არის, იქ სადაც ორზე მეტი შემსრულებელია, ეს მომენტი, შიშის მომენტი ყველგან არის. ხო, მაშინ ტაჯიკეთთან და უკრაინასთან. ხო, ანუ როგორია თქვენი რჩევა, რას ურჩევთ? ხო, თუმცა საინტერესოა რა თქმა უნდა, ზოგს აქვს ეს ღელვა და ისინი. კი, ძალიან ბევრს აქვს ეს შიში. რა, ალბათ ეს შიში გამოცდილებასთან ერთად გადის უკვე, ქრება, კი, ნამდვილად. იცით რა არის, უბრალოდ როდესაც გათვითცნობიერებული აქვს შემსრულებელს, რომ იცი რა შეიძლება შენზე უკეთესი შემსრულებელი არსებობდეს და შეიძლება, იმიტომ რომ არავინ არის ის სცენაზე რა ხდება, ყველაფერი ხდება, შეიძლება რაღაცა დაგერიოს, ვერ გამოვიდეს ისე როგორც საჭიროა, მაგრამ ამის შიში არ უნდა იყოს პირიქით, ეს არის გამოცდილება, ამაზე ჩვენ ვსწავლობთ. რა ვიცი. ყველას ურჩევთ ესე იგი, რომ მიუხედავად შიშისა, მაინც წამოვიდეს და თავი წარმოაჩინოს. შიში ხა ოთახში ვიჩნდე და მეშინია ხო არ არის, არა, რო გახვალ სცენაზე იმდენად სხვა ენერგეტიკა, იმდენად სხვა შეიძლება რომ გადიხარ სცენაზე, მაშინ მივხვდი რომ საერთოდ არ გეშინია. ანუ ეგეთებიც ხდება, აქედან გამომდინარე თან ახლავს ამ ყველაფერს, ამას გარეშე. ნუ ეს ხდის უნიკალურს მე. ხო, ესეც ერთგვარად ასე ხო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ დაძლევა ამ. ხო, ცალკე არა, რეპეტიციაზე უკრა და კონცერტი საერთოდ სხვა რაღაცა. აი, ნახე რა გადასერვია. საოცრებია. იცით რა მინდა გითხოთ, რა არის თქვენი სამომავლო გეგმები ეს ფესტივალმა ჩაიარა, მნიშვნელოვანი იყო. ყოველ შემთხვევაში მე წინა ფესტივალამდე სანამ ჩატარდებოდა მუსიკოსებთან შეხება მქონია, ყველა იყო ასე იგი მოტივირებული წინანდალი და გადასერვა ჩაიარა და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყველას ორგანიზებულებს. და ერთი ფაქტიც აღსანიშნავია, რომ გავსი ფესტივალები, ესეთი მასშტაბის ფესტივალები, ყოველთვის ხდება საზღვარგარეთ, შვეიცარია, გერმანია, იტალია და საქართველოშიც. და ახლა საქართველოშიც რა მოხდა, ეს არის უდიდესი ფაქტი ნამდვილად. და მოდი ჩვენი გადაცემის ბოლოს და ჩვენი საუბრის ბოლოს შევაჯამოთ თქვენი სამომავლო გეგმებით დავიწყოთ შენით, ესე იგი რა გაქვს უახლოეს გეგმაში. პირველ რიგში ეს წელი უნდა მივიწყნას სწავლას და სავარაუდოდ უკვე საზღვარგარეთ ჩავაბარებ და მან გავაგზავნე პროფესიულ მოღვაწეობას. თუმცა იმედია საქართველოში დაბრუნდება. რა თქმა უნდა. შენ? მე სწავლას მორჩი. სწავლას მომთავრებ, ჯერ არ მორჩენილა. სწავლა პლუს კონცერტები, პლუს სავარაუდოდ გეგმა კონკურსი როცადო, გავიდე კონკურსზე, მაგრამ უფრო კონცერტები ხარაქტერი საკმაოდ დატვირთული წელი გეოდება წინ. ძალიან კარგი გვიხარია წარმატებას გისურვებთ ჩვენ სიამოვნებით მოგიწვევთ ხოლმე და ვისაუბროთ თქვენ სიახლეებზე, რაც გიქნებათ პროფესიული და გისურვებთ წარმატებას თქვენ და ყველაზე კიდევ ერთხელ მართლა დიდი მადლობა უნდა გადავუხადოთ ყველას, ვინც ეს იგი მიიღო ორგანიზებაში, თქვათ მონაწილეობა ამ ფესტივალის, იმიტომ რომ ეს არის მნიშვნელოვანი კულტურული მოვლენა ჩვენი ქვეყნისთვის სოფლიო მასშტაბით. ჩვენი გადამდგარი გადაცემა ესეთი მუსიკალური თემით დასრულდა, ყველას სასიამოვნო და მუსიკალურ დღეს გისურვებთ. ხვალამდე გემშვიდობებით, ნახვამდის. ბედნიერად.